Europa Beti წარმოგიდგენთ. MMA. საერთაშორისო ტურნირი თბილისში. Show, რომელიც ასე გიყვართ და ყოველთვის მოუთმენლათელით. Show, რომელზეც თუ ერთხელ მოარტყი, ყველას ძალიან, ძალიან დიდი ხანი ემახსოვრები. GFC 18-ზე ორგანიზაციის ჩემპიონის ქამარს რაულ თუთარაული დაიცავს. GFC-ის მთავარი ტიტული მან ყაზახი ადილ ბორანბაიევის ნოკაუტში გაგზავნის შემდეგ მოიპოვა. თუთარაული იგივეს გაკეთებას ბრაზილიელი ობერდან ვიეირა ტენორიოს წინააღმდეგ ეცდება. აქ დარბაზის სიყვარული უნდა დაიმსახურო. აქ ყველაფერი ოქტაგონზე წყდება. ფანების ფავორიტი სხვანაირად ვერ გახდები. Magari show ikneba. Erti ori. Mogesalmebit batonebo da kalbatonebo. Ძვირფასო სტუმრებო, მოგესალმებით საერთაშორისო პროფესიონალურ ტურნირზე შერეულ საბრძოლო ხელოვნებებში GFC 18! მაშა ასე, დღევანდელ დღეს არაჩვეულებრივი დაძაბული ორთაბრძოლები, 10 არაჩვეულებრივი და დაუვიწყარი ბრძოლა გველის. პირველ რიგში გვინდა გაგაცნოთ ჩვენი სპონსორები და მხარდამჭერები. ტურნირის გენერალური სპონსორია ევროპა ბეთი. სპონსორები: ქალაქ თბილისის მერია, ვიტამინი ჯი. ტურნირის მხარდამჭერები არიან საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაცია, დაცვის კომპანია ვიქტორია სეკიურიტი და მატრიქს ფიტნესი. განსაკუთრებული მადლობა გვინდა გადაუხადოთ საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაციისა და პროფესიონალური საბრძოლო ლიგა GFC's president, Baton Georgi Kabuloshvils. მართლაც შეუფასებელია მისი ხვაწლი სპორტის ამ სახეობის განვითარებაში. მოდით, მივესალმოთ ამ ადამიანს და კიდევ ერთხელ ყველას მადლობა მას, გიორგი კაბულაშვილი. ასევე გაგაცნობთ დღევანდელი ტურნირის მსაჯებს. მთავარი მსაჯი ვუსალ ბაირამოვი. გვერდითი მსაჯები სულეიმან ალმუდაიანი, გურამ ნარსია და სალომე გველესიანი. მაშასე, დღევანდელი შეხვედრის პირველი ორთაბრძოლა, ქვემძიმე წონითი კატეგორია, ლურჯი კუთხე, დავით ასლამაზაშვილი. გამარჯობა ძვირფასო მაყურებლებო, ვიწყებთ GFC 18-ის მორიგ ივენტს, ეს არის GFC 18. ძალიან საინტერესო ორთაბრძოლები ველოდება, რა თქმა უნდა, წინ. დღეს რეპორტაჟზე თქვენთვის ვიმუშავებ მიხეილ მესხი და ვაკო კიფიანი. შეიძლება ბარებმა მოგატყოთ და საფეხბურთო რეპორტაჟი უფრო უნდა მიყვალდეს წესთა და რიგით, მაგრამ დღეს MMA-ის რეპორტაჟი მიყვავს. ერთად ძალიან საინტერესო უნდა იყოს დღევანდელი დაპირისპირებები და რა თქმა უნდა არის სატიტულო ბრძოლაც, რაული თუთარაული იბრძოლებს დღეს ოქტაგონზე და ეცდება ქამრის დაცვას. ჩვენ კი მაქსიმალურად ვეცდებით იმას, რომ თქვენთან ერთად მივიღოთ სიამოვნება ქართველი მებრძოლების გამარჯვებით და რაც თავარია დღეს ვიზეიმოთ თქვენთან ერთად ქართველი მებრძოლების წარმატება.
ჯერ ქართული მებრძოლების დაპირისპირებით იხსნება GF 18, დავით ასლამაზაშვილი გამოვა ახლა ოქტაგონზე და უკრა ნარსავიძე იქნება მისი მეტოქე. Წითელი კუთხე მუხრან ნარსავიძე ორთაბძოლები იქნება ძალიან საინტერესო გველოდება რაო თოთარაულის ქამრის დაცვა ბრაზილიელს ბერძოლთან ძალიან საინტერესო და ნახოთ ობერდან ვიეირა ტენორიო მუხრან ნარსავიძეს ბოლო წამს ისე გამოვიდა რომ მიჰაი ბაჩიუმ რომელიც უნდა ჩამოსულიყო ვერ მოახერხა ჩამოსვლა 13 ბრძოლა ჰქონდა მას და შეიცვალა ორგანიზაციამ მოახერხა იმდენი რომ მებრძოლს აეშრო არ დაუკარგა და ბრძოლა არ ჩაიშალა მოუძებნა მეტოქე დავით ასლამაზაშვილი იქნება მუხრან ნარსავიძის მეტოქე რომელსაც GFC-ზე ადრეც უჩხუბია ის GFC 16-ზე ტატულავა გიანთან დამარცხდა ქართულ მებრძოლს აქვს კარიერაში ერთი მოგება და ერთი მარცხი. აი ესეთია მუხრან ნარსავიძის შედეგი. ყოველთვის ვთვლიდობთ ორგანიზაცია, რომ მებრძოლებს მაქსიმალურად კომფორტი შეუქმნას. მებრძოლებს არავინ გამოდიშოს. სპორტსმენები მოიწიონ ჩაანაცვლოს უკვე. წარმოასპინიგებს ან დაკომპლექტებს და მოიწონებს. წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 32 წლის, წონა 93 კილოგრამი, სიმაღლე 177 სანტიმეტრი, პროფესიონალური დებიუტი, წარმოადგენს გურამ ფაით კლუბს, საქართველო, თბილისი, დავით ასლამაზაშვილი! წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში. ასაკი 26 წლის, წონა 93 კილოგრამი, სიმაღლე 180 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, ერთი მოგება, ერთი მარცხი, წარმოადგენს რეფორმა ფაით კლუბს, საქართველო, თბილისი, მუხრან ნარსავიძე! მუხრანს უფრო მეტი გამოცდილება აქვს, ორი ბრძოლა აქვს ჩატარებული. პირველი რაუნდი. 3-5-წუთიანი რაუნდი. რეფერი რინგზე სულეიმან ალმუდაიანი. რა შეიძლება დავით ასლამაზაშვილს, მისი დებიუტია პროფესიონალურ კარიერაში, პროფესიონალურ ოქტაგონზე და ნახოთ როგორი ჩხუბებს. ყველა აღნიშნავ იმას, რომ ასლამაზაშვილს აქ რამოდენიმე ბრძოლები ბრძოლა ჩატარებული, ოღონდ ადრე აქ ნაჩხუბარი საკმაოდ დიდ დროა გასული და ჩვენთან როგორც ხდება ადრე არ იყო ხოლმე ეს ჩაწერა და ხო ჩაწერა და ის თორე გამოცდილი ბიჭი არ არის გამოუცდელი ჭიდაო მოჭიდავია თავიდან აქტიურად შევიდა სტილი არის ჭიდაობა აი გადაყვანაცა და მაგრამ არ გამოუვიდა ნარსავიძემ კარგად დაიცვა თავი ამ შემთხვევაში აქ აი აქ სტილობს ახლა ზემოდან დაიჭიროს და მეორე დარტყმების სერია შეესთავაზოს რამდენად გამოუვა ეს ყველაფერი ქვემოდანაც უნდა იმუშაოს ასლამაზაშვილმა ისეც შეიძლება ჩვენ ნახეთ აგერ იყო რამდენიმე დღის წინ UFC და რომან დოლიძის ქოვიდან იდაყვები აი ეს იდაყვით იმუშაოს როგორც ხედავთ ეს ის კი ცდილობ დარტყმები მიატენოს აქტიურია საკმაოდ. აი ეს დარტყმების სერია გაგრძელდა. ფაქტია რომ უპირატესობა აქვს ჯერჯერობით ნარსავიძეს და თუ ასე გააგრძელა რაუნდსაც მოიგებს, მაგრამ შეიძლება საერთოდ რაუნდი მოიგოს, რაუნდი კი ბრძოლა მოიგოს პირველივე რაუნდში. აი თან გადააჭდა მეტოქეს და ეს პოზიცია ნორმალური აქვს უკვე. გრძელდება ой, რამდენიმე დარტყმა იქ. ნარსავიძის. ო, ცუდ პოზიციაში. აი აქ თუ გამოიყენებს, აქ თუ გამოიყენებს ნარსავიძე ამ ყველაფერს შეიძლება ვადაზე ადრე გააჩეროს კიდეც შეხვედრა. უპირატესობა აქვს და
დარტყმების სერია და გააჩერა შეხვედრა ტექნიკური ნოკაუტით. ბუხრან ნარსავიძე კარიერაში მეორე გამარჯვება. ბუხრან ნარსავიძისთვის დავით ასლამაზიშვილი დამარცხდა პირველ რაუნდში. Muhran Narsavidze moaxerxa tehnikuri nokautit gamarjobis mopoveba da es aris mistvis karierashi meore gamarjoba David Aslamazishvilma datmoes brzot tsa unda daopasot isro ramdeni medvit adre kho ertit adre chaito da tahda da sakmaot dasapasevelia misis aktsieli Muhran Narsavidze miulo tsot gamarjoba შენიურად იასპარეზა თავიდანვე კარგად გადაიყვანა მეტოქე პარტებში კი ბატონო და მე პირველ ომთაბრძოლაში ქვენზე მეორე კატეგორიაში გამარჯვება მიულოცო ბუხრან ნარსავიძე კატეგორია ლურჯი კუთხე აბდულ ფაჰად აჰმადი შეგახსენებთ რომ დღევანდელი ღონისძიების გენერალური სპონსორი არის კომპანია ევროპა ბეთი ახლა ოქტაგონზე გამოვა აბდულ ფაჰად აჰმადი აზერბაიჯანელი სპორტსმენი ავღანური ფესვებით ავღანური ფესვებით ბოლოს ის აზერბაიჯანში ვარჩიშობდა ჩვენი ინფორმაციით და ავღანეთის დროშაც ხედავთ 6 მოგება 2 მარცხით ჩვენი ეს შედეგია 8 ბრძოლაში საკმაოდ კარგი სპორტსმენია გამოცდილია და ნახე მას ის სწორედ იდა საშუალოდ როგორც გომის ტექნიკას ისე ძაობით და პატეის ტექნიკას და ილია ქალოფიშვილს ვიქოდი რომ საკმაოდ კარგი გამოსცა ელის კი ილიასთვისაც საკმაოდ მნიშვნელოვანია ეს დაპირისპირება მან GFC 17-ზე იჭხობა ახლა GFC 18-ზე უწევს ჭხობი და რეალურად იდეალური შანსია მიშა მისთვის რომ ეს მოგებები დააგროვოს რეკორდი გაიუმჯობესოს მაგრამ მეტოქე და აი გამოცდილ მეტოქეს მოუგოს უპირველეს ყოვლისა ეს არის ჩვენ ერთად უძღვებოდით GFC 17-ს და დავით ხაჩატურიანს სამ რაუნდიან ბრძოლაში აჯობა ილიამ და აი სამი რაუნდი ჭირდებოდა რეალურად ქარუხნიშვილს იმისთვის რომ წითელი კუთხე ილია ქარუხნიშვილი და მე ვფიქრობ რომ ეხლაც ილიას მოუწევს ბოლომდე ის ზოროს იმედი მაქვს რომ დავისურვებ რომ მალე გაამდაუროს მაგრამ მეტოქიდან გამომდინარე ეგრე ვფიქრობ და ეგრე ვარაუდობ მე ზიადა მაგრამ კარგი მეტოქე წარმატება უსურვოთ ილია ქარუხნიშვილს, რომლისთვისაც თუ დღეს ის მოიგებს ეს მოგება კარიერაში იქნება რიგით მეოთხე. რაც რა თქმა უნდა მაგარი ამბავია. ელგუჯა გოგიასთან მარცხის შემდეგ GFC-ში დაიწყო ილია ქარუხნიშვილის კარიერა. ელგუჯა გოგიასთან მარცხის შემდეგ მან ზედიზედ 3 გამარჯვება მოიპოვა და მოიპოვა ზედიზედ და ვაკო დავამატები მას რომ ილია პლუსი არის გამძლეობა, ძალიან გამძლე სპორტსმენია, მალე აიღრება ძალებით გადანაწილება შეუძლია და ძალიან კარგია ჭიდაობაში. მეტოქეს უნდა მიაწვეს, უნდა აკონტროლოს, ატეში ჩაიყვანოს აუცილებლად და დაკმულებულიყო ყველაფერი გამოუვა. იმედია რომ დღეს ქარუხნიშვილი თავის სიტყვას იტყვის და წარმოგიდგენთ მემძოს ლურჯ კუთხეში. ასაკი 25 წლის, წონა 65 კილოგრამი და 800 გრამი. სიმაღლე 178 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი. 6 მოგება 2 მარცხი. წარმოადგენს ასეთ ფაით კლუბს. ავღანეთი. ქებული. აბდულ ფაჰად
წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში. ასაკი 26 წლის, წონა 65 კილოგრამი 800 გრამი, სიმაღლე 172 სანტიმეტრი. Profesionaluri recordi, sami mogeba erti marțchi, წარმოადგენს Guran Fight Clubs, საქართველო, Karoli, Ilija Karuhrishvili, Reperi Rikse Suleiman Almudayani, Kuwaiti. Წარმატებები, წარმატებები ილიას. დაიწყო ჩხუბი და წარმატება ქაროხნიშვილს ზედიზედ მეოთხე მოგებას უსწრო თავიდანვე აქტიურად წავიდა ილია. შევიდა ფეხში. კარგად შევიდა იქ ფახადი მერე, მაგრამ აქ თავარია ილიამ კონტროლი არ დაკარგოს და ეს კისერი კარგად ეჭიროს. მეტოქესაც მეტოქემას კისერი დაუჭირა. Tau unda gamu adro sa imi tuli situatii, dar nechla sud pozicia este izlava mocos carufni si liga. Aiac machobela sitreps, machobela sitreps ilia. Ma putem tu gamu ova? Chiar unda gamu ita nu sa uti le blat, machobela sitreps. Ana carga tu cirea silias. Am unda gata extras. Ma ce faci este va controli dacele. Ați amut gomba stilops da. Imediat că mă voi scoate de tweet cum gaza e. Ana caruc mi sunba. Zalia cargia. Mă ce tavari ai cu mua chiar cu sistem gai sor. Uzda ram de nimic dar ma. Poziția că mă uite caruc mi suli. Ai echla. Arme aici caros. Minus. Minus. Ai zdar trebuit. Ai subuchia, tavaria. Ai zdar trebuit, cargi. Oi, se tot, tot, pata, pata, dar trebuit, da, ai zgai tau spo. Magram male, vei la tma unda. Tu ar gamu, uite, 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 საკმაოდ სახიფათო მეტოქეა აი აქ და თავიდან აი ახლა შეიძლება თუ მოარტყავს ისიც ერთიც კარგი იყო აი ეს კარგია კარგია გამოდა საკმაოდ ისეთ სიტუაციაში გარკვეული თავარია აქ ავღანებელ ძოს სისაღება შეიძლება კისისაღება შეიძლება კი გამოვა გამოვა ხელი უნდა აი უპირატესობა ამ რაუნდში აქვს ქაროხნიშვილს. აი ახლა დარტყმებს თუ შეასრულებს ქაროხნიშვილი. აი ახლა აი ეგ თითქოს გააქტიურებას ტივი და ფათა დახმადი. აი დარტყმას სადა იდაყვით უკვე დაუბლოკოს. კიდევ ერთი მცდელობა. Ilia შეუძლია იდაყვები გამოიყენოს. Ilia შეუძლია იდაყვები გამოიყენოს ქვემოდან. Კიდევ ერთი დარტყმის ცდელობა აქვს აქ ავღანელზე ჯერჯერობით გამოზდის. აკონტროლებს Ilias უჭირავს მოცინავების ხელები, კარგად აკონტროლებს, არ არწმევინებს და ამ დროს შეუძლია იდაყვები შეუძლია ქაროხნიშვილს გამოიყენოს აქ, მაგრამ პირველზე გადადის, პირველზე გადადის. Acatai, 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 acatai,
იდე ცდილობს ილია იგივენაირად აღებას ხელისას 50 წამია დარჩენილი ო ცოტა დრო რჩება და უძის დასულა და მოიგი შეუძლია განხნიშვის აი უფრო მეტი დრო გაატარა ეხლა ამ დროისთვის ათი წამი რჩება რაუნდის დასრულებამდე საკმაოდ დაძაბული რაუნდია და ამ რაუნდში მცირე უპირატესობა მაინც მიიღო ავღანელმა მერე მიიღო მცირე უპირატესობა დასრულდა პირველი რაუნდი საკმაოდ ისე ძლიერი და დაძაბული ბრძოლა იყო ორივე მებრძოლმა კარგად უთხრა ერთმანეთს გადავდივართ მეორე რაუნდზე. სამწუხაროა რომ ეს რაუნდი მცირე უპირატესობით დავთმეთ და წავაგეთ. აფერი შეიძლება მეორე რაუნდი მოიგოს, მესამე მოიგოს. იმიტომ რომ შეუძლია მას ყველაფერი აქვს იმისთვის რომ ეს ზონა შემოატრიალოს თავის სასარგებლოდ. მიუხედავად იმისა რომ პირველი რაუნდი მაინც ასე თუ ისე ავღანელმა სპორტსმენმა მცირე უპირატესობით მე ესე ვფიქრობ თავის სასარგებლოდ დაასრულა პირველი რაუნდი. მეორე რაუნდი. ნაბუ ფაჰად აჰმადი ილია ქაროხიშვილი წინააღმდეგ წავედით მეორე რაუნდზე. პირველ რაუნდზე თქვით რომ მოიგო ის აჰმადმა და ეხლა ნახოთ ქაროხიშვილი ხელს კიდე რა კარგია ქაროხიშვილი ხოჩა ოჩა ქაროხიშვილი უნდა გამოვიდეს ეხლა თელიტანი უნდა გამოვიდეს არა გამოიტანა ხელი გამოიტანა ისე ერთი პრობლემა კიდევ ის არის ძალიან მარტივად მოძრაობს პარტიში საკმაოდ კარგად მოძრაობს თავის ავღანელი მებრძოლი რომ რამდენჯერმე როცა დაიწყო ქაროხიშვილმა ქრინეული შესრულება მაშინვე მოახერხა გამოძრომა და ზაღრიშვილი საკავდელო სტილია ეს ფეხის პოსმენიცა ჩამოსული სპორტმენი აქ ხელი აუღო მაგრამ არ მგონია ქაროხიშვილმა გამოიტანა ხელი. აი ხო ძალიან კარგი დარტყმები განახორციელა ცილა რამოდენი მეილია თავი უნდა დაიცვას ეხლა ფეხი უნდა დაიცვას უფრო სწორად ფეხი უნდა დაიცვას ისე ვაი ესე უნდა დაიცვას ფეხი ეხლა გალია უნდა გამოიყენოს გალია უნდა გამოიყენოს აქ ქაროხიშვილმა წამოსადგომად აუცილებლად მაგრამ არ მისცემს საშუალებას არაძლევს საშუალებას აი აი ხომ ნახოთ შეიძლება იქნებ მაინც ამოდგეს ფავორე კარგად დააცვი თვითონ ქაროხიშვილი რომ აი მის ხარჯზე მაგრამ აი ფეხს ეგრევე აცლის ხელსაც უკონტროლებს საკუთ გამოცდილებენ ძალიან მოწოს კარგი ბიჭი ჩანს უჭირავს რა კონტროლი აქვს რეალურად ქაროხიშვილს მეტოქის მაგრამ ეს არ კმარა რაუნდის მოსაგებად პირატესობას ავღანეს მიაგჭემენ საჯები რადგან ზემოდან აკონტროლებს მაინც აი ახლა ამ დროს დარტყმები მიაყენოს ილიამ შეუძლია იდაყვების გამოიყენოს ა ჯერჯერობით არაფერი არ გამოსდის ისერს იღებს ილია მაგრამ ფეხები თუ არ შემოხვია წელზე აზრი არ აქვს იმიტომ რომ აი გამოვიდა მაგრამ ისე ვიბრუნებს აი პოზიციას ავღანელი მებრძოლი ახერხებს მაინც კონტროლს აი ახლა იქითა მხარეს არ უნდა გადაუშვას არანაირ შემთხვევაში ხელი უნდა გამოიტანოს ქაროხიშვილმა კოჩა კარგად გამოვიდა ბოლომდე კარგია ეს იყო საჭირო კოჩა აი ეს იყო საჭირო ოღონდ არ უნდა გაიცეს აი აქ უნდა იმუშაოს მაქსიმალურად დარტყმები შეასრულოს ეს ორწუთნახევარი ეხლა არ უნდა გაჩერდეს და უნდა ქონდეს თავისი კონტროლის ქვეშ და დარტყმები რაც თავ აი ესე იდაგვით კი აი მაგრამ აი ამ დროს უკვე როგორც კი როგორც გადადის ეგრევე ფეხზე ავღანელი
ცდილობს მერე ამით გამოტრიალებას. ძალიან თქვენ მათ კარნახობს. იდაპები უნდა გამოიხენოს. Ну, შეიძლება раунდი. Ай, ту асе გაატარებს ай ამ раунდს ბოლომდე, შეიძლება რომ раунდი წამოიღოს მერე ქარხნიშუმ აი აქ ცდილობს ახლა უკვე ფეხები შემოარტყა ავღანელმა ქართულებს და წაი ესე კარგია, კარგია. გაიხსნა თითქოს ай წავიდა კიდევ ერთი აბარა. და არნა იჩქაროს, ხელი არნა მიცეს აქ არნა იჩქაროს ქარხნიშუმა. კარგი დაკრები. მაგრამ რაღაც მუშაობს. ავღანელი. კარგი, ესეც კარგი იყო ეს სერია. ცდილობს მაინც ბოლომდე არასდროს სილვიას საშუალებას. ძელდება ეს. კარგად მიყავს, არ არის აქ სიჩქარე საჭირო. არანაირი სიჩქარე არის, აი ესე, ეტაპობრივად დასვენებებით უნდა იმუშაოს. ეკრება ავღანელი მებრძოლი, იშორებს მე რამდენიმე დარტყმას ახორციელებს. აი ახლა სანამ ერთი წუთი დარჩა თითქმის უფრო ნაკლებ ბრძოლის მეორე რაუნდის დასრულებამდე და იმედია რომ აი კიდევ რამდენიმე დარტყმას მოასწრებს რომ რაუნდი წამოიღოს ქარუხნიშვილმა. ეს სხვა ხედით უკეთესი იქნება. აი ეს ხედი უკეთესია, ნახოთ. ო, ეს კარგი იყო. კარგია, კარგი. კარგი ჩაკუჩები. ერთი დაყვით შეიძლება. ესეც კარგია. ერთი დაყვით შეიძლება. ოღონდ არ უნდა იშქაროს. აი ჩასაფრებულია. კონდეს კონტროლი ავღანელი. რა წამსაც შეცდომას დაუშვებს ილია, იმ წამს ვიაუღებს ხელს დარწმუნებულია. ოღონდ კონდეს კონტროლი, არანაირი პრობლემა არ არის და იყოს ასეთ მდგომარეობაში. ეს რაუნდი ქარუხნიშვილმა მეგონი წამოიღო. აღარაფერი აღარ არის დარჩენილი და დარტყმების სერიაც უკეთესი ჰქონდა. დრო უფრო მეტი გაატარა პარტერში, შესაბამისად რაუნდებს შორის ანგარში თანაბრდება 1-1. 5 წამი და 1-1 რაუნდებში. ძალიან რთული და მძიმე რაუნდი იყო. ქარუხნიშვილმა გაათანაბრა, ასე ვთქვათ, რაუნდებს შორის ანგარში. ეს ვფიქრობ და საჯების დარწმუნებული ვარ. იგივე გადაწყვეტილებას მიიღებენ. ეს უკვე ძალიან კარგია. თავარია რომ მიშა აი ესეთივე სტილში გააგრძელოს ახლა ჩხუბი და ისევ ეს დარტყმები, კონტროლი, ყველაფერი კარგი იქნება. აი ახაც ახლა რომ დავაკვირდეთ, იყო მომენტები სადაც გადაყავს ქარუხნიშვილს და აი მე როგორ მარტივად და ესე სწრაფა ტრიალდება და რამდენჯერ ქონდა ეს ტკივნეულზე დაჭერის ცდილობა, კიდევ ეს ხელი ტკივნეულზე დაჭერის 1-2 ჯერ მე მახჩობელა ილეთის გაკეთებას სადა. ახლა უკვე წავიდა კიდევ ერთი რაუნდი, მესამე რაუნდი და ქარუხნიშვილს უნდა ჰქონდეს ეს უპირატესობა ყველა ვარიანტში აი ამ დროის განმავლობაში. ილიას თავარი მიზანია რომ აკონტროლოს მესამე რაუნდში. აკონტროლოს მესამე რაუნდში სიტუაცია, ესეთი დარტყმებით საჭირო არ არის საჩქარება. საჭირო მესამე რაუნდში გადამწყვეტ რაუნდში, როცა რეალურად სასწორზე დევს, ვინ მოიგებს შეხვედრას, აი ეს ყველაფერი. ამიტომ წნარად მშვიდად უნდა მიყვეს ქარუხნიშვილი აი ამ ბრძოლას. ეს კონტროლი არ უნდა დაკარგოს. ეს კონტროლი არ უნდა დაკარგოს და იმედია კი. საერთოდ ვერ ვატყობ ავღანებს დაღალას, აი საერთოდ ვერ ვატყობ. აი როგორი აქტიურად დაიწყო, როგორი ცოცხლადაც იყო, ეხლა სიმსი. აი თვითონ აღჩუბია, თვითონ აღფრთოვა. და ილიას ეს კონტროლიც შენ აღნიშნე რომ ილია ერთ-ერთი დაუღლელი მებრძოლია და კონტროლი ჯერჯერობით საკმაოდ კარგად აქვს აღებული მაშინ. საკმაოდ კარგად აქვს კონტროლი აღებული, აი ერთი ორი დარტყმა შეასრულა მესამე რაუნდის სტარტზე და ეს რა თქმა უნდა უპირატესობას აძლევს.
გრძელდება შეხვედრა. ესე არის უკვე წუთნახევარზე მეტია ქარუხნიშვილი და არ უშვებს მეტოქეს არაფრის საშუალებას, არაძლევს და თვითონ დარტყმებს ახორციელებს. მაგრამ აი რაღაც ისეთი მომენტია რომ მარცხენა მხარეს უნდა გავიდეს და უნდა მოუაროს და უნდა მოუაროს შეეცადოს მოუაროს. არ დააყენოს ახლა მეტოქე. არ ვიცი მიშა ეს არის რა, ძალიან მაგარი კონტროლი. ორი წუთია ესე უჭირავს მეტოქე. Საკმაოდ გრძელი კიდურები აქვს. Საკმაოდ გრძელი კიდურები აქვს ავღანელს. აი ეს კონტროლი არ უნდა დაკარგოს. კარგია, კარგია ერთი მეორე. ჩაიყვანა ისო პარტერში და ეს დარტყმების სერიაც კარგია. ცნარა, ცნარა ჩვიდად გააგრძელოს. მუხლი არ უნდა დაარტყას აქ. უნდა შეეცადოს აი ესე. ცოტ-ცოტა. ორი წუთი რჩება, ორი წუთი რჩება. ფრთხილად უნდა იყოს აქ. აქ ფრთხილად უნდა იყოს. ასეთ აქტიურ სიტუაციაში უნდა წაიყვანოს ფრთხილა. ფეხები არ უნდა შემოახვევინოს. არავითა შემთხვევაში ფეხები არ შემოახვევინოს. არ უნდა შემოახვევინოს ფარუხიშვილმა. ალიან მაგრათო უკისერი ავღანელებს ვარა, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება, კი უჭირავს კისერი, მაგრამ ქარუხნიშვილი საკმაოდ კარგად უძლებს ჯერჯერობით ამ ყოველებს დარტყმებსაც ახორციელებს. კარგია, კარგია ეს. კი უჭირავს მეტოქეს, მაგრამ კიდევ ერთი დარტყმა, ეს კარგია უკვე ქარუხნიშვილისგან, აი ეს მცირე-მცირე დარტყმებით თავისას აკეთებს რა თქმა უნდა. ნამდვილად ვეღარ ახერხებს მეტოქე, ეს კარგია უკვე, კარგია და ეს ხელი გააშვებინა ქარუხნიშვილმა და ძალიან კარგია უკვე ეს ყველაფერი იმისთვის, რომ რაუნდის მოსაგებად წავიდეს ილია ქარუხნიშვილი. რაღაცაც არ უნდა, აი ეს კარგია რამდენიმე დარტყმა, კიდევ ერთი. წნარად შვიდად მიყოლა ახლა უკვე ბრძოლისთვის საჭირო. მითუმეტეს მესამე რაუნდიც მიშა თელი მესამე რაუნდია კონტროლი აქვს ქარუხნიშვილს. აი ეს რამდენიმე წამი იყო, როცა მეტოქე მის თავი აიღო, თორემ დანარჩენ შემთხვევაში ქარუხნიშვილს სრული კონტროლი ჰქონდა. ოცდაათი წამია დარჩენილი, ძალიან ცოტა დრო. მორიგი მცდელობა, კარგი დარტყმები გაიცვალა, ქარუხნიშვილი კარგად ურტყავს თავში მეტოქეს. 15 წამი. ბრძოლის წინ ეს ბრძოლა ძალიან ძლიერი და ძალიან ძიმე გამოდგა და პოზიცი რაც იყო, მან თავისი გამძლეობა. ჭიდაობა და აი ამ გამძლეობით. ჭიდაობით და თავისი ბრძოლის და 3 2 და დამთავრდა, დამთავრდა და მოიგო ილია ქარუხნიშვილმა. უმძიმესი ბრძოლა ჰქონდა. ილია ქარუხნიშვილს მიულოცოთ ეს გამარჯობა. საჯებმა გამოაცხადო ბარემ ოფიციალურად და ჩვენი ვერსია ასეთია ნამდვილად. დაიმსახურა ქარუხნიშვილმა და მიშა ეს არის ვთქვათ მეოთხე გამარჯობა იქნება ზედიზე და აი მარცხის შემდეგ ქარუხნიშვილს. გამარჯობა მიულოცოთ მეორე ორთა ბრძოლაში. ილია ქარუხნიშვილი. ქარუხნიშვილს ბრავო. ძალიან მაგარი ჭუბი და ძალიან მაგარი ბრძოლა ჩაატარა. მეორე და მესამე რაუნდი მოიგო და მოусმინოთ ახლა მის კომენტარს. მოგესალმებით ყველას. მინდა მაგარი მოგესალმებით. მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა შერეული ფედერაციის პრეზიდენტს გიორგი კაბულაშვილს. მისი დამსახურება
საქართველოში ეს სპორტი განვითარდა და გადონეზეც არის ასე. ასევე მინდა დიდი მადლობა უთხრა ჩემს ძმას, რაულ თუთარაუს. ჩემთვის მისაბაძი სპორტსმენია, კაცობაშიც, ადამიანობაშიც მაგარი ადამიანი ხარ, რაულ მიყვარხარ ძმო, ერთად ყველაფერშიც. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო დავით გუშაშვილს, რომელმაც მომამზადა და აი ეს მის დამსახურება როს. ასევე მადლობას ვეთქვი გურამ ხაიტკლას, ყველა ჩემ გუნდელებს, მიყვარხართ ყველა ბიჭებო და ერთად კიდევ ბევრს მივას. მოგველო ტრენც. ჩემ დას მოვიკითხავ კიდევ დიდი სიყვარულით გერმანიაში. ილია ქაროხნიშვილი ზედზედ მეოთხე მოგება კარიერაში, მშვენიერი შედეგია ქართული მებრძოლისთვის. დღევანდელი დღის მესამე ბრძოლა. Kvem subuki zoniti kategoria. Lurji kutxe. Levan Kirtadze. Საკმაოდ საინტერესო ჩხუბი გველოდება GFC 18-ის სანდერკარზე, ეს ერთ-ერთი ყველაზე დაძაბული და საინტერესო ბრძოლა იქნება. ამას თამამად ვამბობ, ლევან კირთაძე საინტერესო მებრძოლია, მას კარიერაში სამი ბრძოლა აქვს მოგებული და მხოლოდ ერთხელ დამარცხდა კირთაძე 2021 წელს მათე სანიკიძესთან წააგო. ლევან საკმაოდ ძლიერ მეტოქე ხავს მაირბეკ სოლუმოვის სახით, რომელსაც 4-დან 4 მოგება აქვს და თან 4-ე ბრძოლა მიშა ნოკაუტით აქვს მოგებული, 7 წუთი და 6 წამი დასჭირდა კირთაძეს იმისთვის, რომ ის მეტოქეც რომ სოფი ბრძოლა მოიგო. იმედია რომ ბოლომდე დაიხარჯება დღეს კირთაძე და კარიერაში მეოთხე გამარჯვებას მოიპოვებს. მაირბეკ სულუმოვს რაც შეეხება, მას როგორც აღვნიშნეთ 4-დან 4 ბრძოლა აქვს ნოკაუტით მოგებული და 7 წუთი და 6 წამი დასჭირდა იმისთვის, რომ აი ეს 4 ბრძოლა მოეგო და ამით ყველაფერი ნათქვამია. ძირითადი მოხდა მაირბეკ სულუმოვი. თუმცა ერთი უპირატესობა რაც აქვს კირთაძეს კიდევ მაირბეკ სულუმოვთან არის ის, რომ კირთაძე 2022 წელსაც იჭუბა და სულუმოვი 2020 წლის შემდეგ ოქტაგონზე არ გასულა და არ ვიცი, ეს ძალიან მაგარი შანსია რა თქმა უნდა ლევანისთვის. ბათუმის საბრძოლო აკადემიის მებრძოლია ქუჩაქოვიძეს ხედავ კადრში, რომელიც GF17-ზე საიტულო ჭუბზე იბრძოდა და დამარცხდა საფრთხეზე. ფაბატუნა ძალიან მაგარი სამეცნიერება დაგვიშოვა, როგორც მე ისე შეიძლება დავთვალოთ. რაღაც კირთაძე თუ სულუმოვი დაამთავრებს თუ არა კირთაძე სულუმოვის წაუგებელ სერიას და თან ლევანს და სულუმოვს ლევანის გამარჯვების შემთხვევაში შანსი ექნებათ, რომ შანსი ექნებათ რა ერთნაირი რეკორდი ექნებათ. 4 მოგება 1 მარცხი ექნება კირთაძეს და სულუმოვსაც ასე ექნება. კირთაძე მოგების შემთხვევაში გაუთანაზებს. კი. თუმცა საკმაოდ რთულია აი ესეთი ბებზოლის წინააღმდეგ ჩხუბი, მაგრამ როგორც ვთქვით, კირთაძეზე საკმაოდ გამოცდილია და ლევან კირთაძე ძალიან ბევრი სამოქალაქო ბრძოლებს ახლა დაეკვირი, პატარაობიდან ვიცი ეს სპორტსმენი, ვამენი ყოველთვის და ვიცი ძალიან დიდი ხანი აქვს სპორტშია, რაღაც როგორი ჭუბი იქნება. წესს უნდა იყოს ძალიან დაძაბული, სანახაობრივი. თან ორივე მეტოქე ისეთია, რადგანაც ჩვენ აღვნიშნეთ, რომ 4-ე ბრძოლა სულუმოვის ნოკაუტით აქვს მოგებული. შესაბამისად ისეც ხდება, რომ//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 
ნახოთ მოკლედ როგორ განვითარდება მოვლენები. ვფიქრობ, რომ ლევან კიტაძე
mai comșii ce este va bzole sarmafas. Ra ce e heba? Sulumos, Zona 65 kg და 800 g. Სიმაღლე 175 cm. პროფესიონალური რეკორდი 3 მოგება 1 მარცხი. წარმოადგენს Georgian Wizard Teams. საქართველო, თბილისი, ლევან კირთაძე. წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში. ასაკი 24 წლის, წონა 65 კილოგრამი და 800 გრამი, სიმაღლე 178 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი 4 მოგება და არც ერთი მარცხი. წარმოადგენს ბათუმის საბრძოლო აკადემიას. საქართველო, ბათუმი, მაირბეკ სულუმოვი. Reperi ringze Vusal Bayramovi, Azerbaijani. Pirveli raundi. Nahot. Itsheba, itsheba sakmaot. Mepikrob, ert-erti dazabuli bzola unda. Იყოს შეიძლება ითქვას ანდერკარდზე საუკეთესოც კი. კი, მე ისე ვფიქრობ, ხოლმე. არც მიესაბნენ მებრძოლები ერთმანეთს. აბა ნახოთ, რომელი წავა პირველ, ჯერ დაზვერვაზე მიდიან მებრძოლები და კირთაძეც პირველი ორი დაყვა კარგი იყო კირთაძის. ნავა სულუმოვი. Ați zis că sunt prea masivuri, că ești a 10 ani. Asta primele ori. Da, mi-a hot. În Leon, îți chide la fix de loba. Ești dat în scari de loba. Distanția de mușa, minorii, nu-i zoli. Ნახოთ ახლა რა მოხდება. აი ძალიან ტექნიკურ ბრძოლას ვადგენთ თარკურს ვაკო. ხო დაზვერვითი ზედმეც არც ერთი მებრძოლი არ აკეთებს. არ რისკავენ, არ მიდიან ესე გამწვავებაზე ჯერჯერობით. თითქოს ისინი ელოდებიან რაღაცა თავიანთ მომენტს. აი აი რა კარგი სერი, რა კარგი სერი და ფეხში. ხოჩა ლევან კირთაძე გადაიყვანს ალბათ. ნახოთ მე თავი ჭიდაობაში როგორია კირთაძე. ჭიდაობა მთლად კირთაძის არ უნდა იყოს, მაგრამ მაინც ცდილობს. ხო, ცდილობს, რომ გადაიყვანოს. დაიწყო ვიშა და ბარემ ალბათ ეს ექნება ეს სურვილი, რომ მე უკვე ვქნები დარტყმის სერია შემოგთავაზოს. დავალოთ, აბა რას მეფიქრებს? ფეხი ჯერჯერობით კარგად უჭირავს ლევან კირთაძეს და გადაიყვანა, მაგრამ აქ კონტროლი საჭირო არა. ჯერჯერობით სულუმოვი ახერხებს ამ მდგომას. სულუმოვი წამოდგა ძალიან სწრაფათვე. აქ ძალიან დიდი ენერგია მიაქვს, ეხლა აი გადაყვანას გწოვა, ძალიან ბევრ ძალას ხარჯავს რეალურად ამაში. აი ხა სულუმოვი ცდილობს და გადაყვანას, მაგრამ კირთაძე გააჩერა. ხელიც ნახოთ როგორ უჭირავს. ცდილობს გადაიყვანოს, მაგრამ კარგად იცავს. ლევან კირთაძე თავს. Давай, Таба, Левани. Ай, ехла пехи, пехи, ай, его Сулумова, да? Сулумова, это тебя, Киртацис, гадапана, сука, партерши, да, ик, чтобы сгадзелось. Тут сам нахуй, джерга, мой хен, все, что ты, Миша, Миша, ну, давай, кверди. Кирцадзе უფრო ეს მასიურია, უფრო გამხდარი ჩვენ სულ. აი, კარგად აღიდგინა. სავარაუდოდ ლევან კირთაძემ წონა. ჩვენ სპორტში აბოლოტელოზე დავიღო. ცნობილია უკვე წონის კლების პროცესი. უმნიშვნელოვანესი ადგილი უკავია და მის აღდგენას. უშუალოდ გზოლამდე რამდენიმე საათით ადრე მე უკვე. რა თქმა უნდა.
ჯერჯერობით თავს კარგად იცავს, აქ დარტყმავი აყენა. ძალიან დაძაბული, აი ძალიან დაძაბული ბზოლა მიდის. არც ერთი მებზოლი შეცდომას არ უშვებს. არ უნდა თუ შეცდომა დაუშვან. აი გამომიდეს. ეს ჭირდება ახლა კირთაძეს, იმიტომ რომ დიდი ხანია უკვე მეტოქეს შეზე მიწყდეული ხავს და უნდა გამოვიდეს ცოტა აქეთ. Ora sumosats simartle rotkot misha ise gansakutrebuli araferi gauketebia ayam drois ganmavlobashi ak kide vert ar vardebia sheizleba itkvas es mebzolebi da ay nakhot kirtadzis tsdeloba uketes dgomoreobashi akhot kirtadze ay dapeiqo dartmebi ro davitvarot kirtadze ki upro mejer da arta kirtadze raundi kirtadze supiratesobit midis jerjerobit o ay akargi iqo kon mukhli სულუმოვისგან და აი წაქცევა სვილობს კირთაძე, აი ენერგიას ბევრს ხარჯავს, მაგრამ ეს ხარჯავს, მაგრამ აი ერთ წაქცევას ძალიან დიდი ფასი აქვს ასეთ მომენტში. ეს ფეხი აწეული აქვს ერთი და აი მეორეს თუ გამოკრა უკვე თუ გადაიყვანა, აი უდაოდ კი. ეს კი ბატონო, ეს უკვე ძალიან კარგია კირთაძე. კირთაძე, მაგრამ მალევე წამოდგა. მალევე წამოდგა, ძალიან ძალიან დიდი ენერგიას ხარჯავენ, გამძლეობას ექნება ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ფასიან. ამ შეხედრაში 25 წამია დარჩენილი პირველი რაუნდი დასრულებამდე კირთაძე ისე კარგად აკონტროლებს სიტუაციას. აი ეს აჩქარება მისთვის არ არის საჭირო. ფეხზე წავიდა სულუმოვი და ეს აღარ ჩება აღარაფერი. ო პირველი რაუნდი თავი გოკი და იქამდე ჩემო. ო კიდევ რამოდენიმე ძალიან კარგი დარტყმა იყო. რამოდენიმე ძალიან კარგი დარტყმა. პირველი რაუნდი მოიგო კირთაძემ. პირველი რაუნდი უდავა მოიგო ლევან კირთაძემ. ძალიან დიდი უპირატესობა ჰქონდა უკვე აი ბოლო დარტყმების გამო. 20-25 წამი იყო მიშა რაუნდის დასრულებამდე დარჩენილი და კირთაძემ ძალიან კარგი დარტყმები შეთავაზა მეტოქეს და ფაქტია რომ პირველი რაუნდი მოიგო. სულუმოვზე, მაგრამ სულუმოვზე უნდა დავამატოთ რეალურად მიშა ისო, აი ბოლოს მაინც აი მიუხედავად იმ კონტროლისა, რაც ხდება აი ორი წუთის განმავლობაში, ხო? რეალურად ძალიან ბევრი დრო დაკარგა ამაში და ერთი-ორი დარტყმა მაინც რომ გაეშვა და ეცა და დარტყმა უკეთესი იქნებოდა. გეთანხმები ნამდვილად. ვაკო. აი ამ კონტროლის დროს ეგ არის მთავარი, კონტროლის დროს შეიძლება მუხლები ამუშაო, იდაფები ამუშაო, ხელები ამუშაო. მეორე რაუნდი. საინტერესოა, აბა მეორე რაუნდი. აი ახლა უკვე მეორე რაუნდში ჩვენ რეალურად დავინახავთ თუ რა მდგომარეობა აქვს მებრძოლებს გამძლეობის მხრივაც. ისევ. ო, კირთაძის კარგი ფეხი. ახოთ აბა კირთაძე როგორ წაიყვანს და წარმართავს ახლა უკვე ჩხუბს. კიდევ ერთი ფეხი კარგად გამოარტყა. ხოჩა გლევა კირთაძე წავიდა სულმოვი პირდაპირ და ესე თავკუთვნილებით გაქცევა რეალურად არ ვარგა. აბა მორი გიწდელობა კირთაძის აი ესე ცდილობს ფეხის ჩაკეტვას. ისევ მისი ბელოკოვი ჯიუტა ცდილობს მაინც მოწინააღმდეგის პარტერში გადაყვანას და დარტყმებს არ ახორციელებს. ლევან კირთაძე პირველ რაუნდში შესანიშნავად დაიცვა ჭიდაობისგან თავი, იგივე საკეთებს მეორე რაუნდშიც და თუ ესე გაგძელდა არანაირი შანსი არ იქნება. ხო, სულმოს ამ ბრძოლაში და კირთაძე კარიერაში მეოთხე ბრძოლას მოიგებს. მოკლედ ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. აირბეგ სულუმოვი, ლევან კირთაძე ჯერჯერობით აი ესე კუთხესთან არიან მებრძოლები, უბრალოდ ნახოთ როგორ გაგრძელდება შეხვედრა. სულუმოვის მთავარი მიზანი არის რომ გადაიყვანოს კირთაძე, მაგრამ ჯერჯერობით ამას ვერ ახერხებს და კირთაძის უპირატესობა ამ ბრძოლაში ის არის რომ როგორც კი შანსი მიეცემა, მიშა მაშინ ვერ დარტყმებს ახორციელებს.
Sulu mă zahar cargat, ca să metoc, dar ce rând, da, hot. Bravo, e sad, ai dat pas la ceroi, da, e sad, ce rând, da, sulu mă. Marto, e se metoc, e geci, roșchi, e șeile, opirat, s-o vaz, mă dat cum sa ceroi, mere, șeile, e kirtat, e șeile, utri, al de zambeni, mi-a dat, așa stau, zai, achida, muhli, ha, mă arată, kirtat, e tausica, s-o mara, ichida, e stil, opșete, e usta. Cel mai mare kirtat, e șeile, utri, al de zmi, e se șansi, da, inde, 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 შეიძლება რაუნდი წაიღოს თავისი გამარჯვებით. რა თქმა უნდა, რაც გააკეთა პირველ რაუნდში, აი როგორ კარგი გდება, კარგი გდება სტილობდა ხელი სერი ჩაუკეთა სულუმომა. რა კარგათა გაღებული, მაგრამ არა. მაგრამ მარჩაღლევი კირთაძეს შესანიშნავი იყო ამ ეპიზოდში კირთაძე და აი თუ გაისწორა კირთაძე, ჩვენ აღვნიშნეთ მის სტრაიკერულ თვისებებზე და შეიძლება მერე უკვე ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდეს. ჩი და ჭიდაობაში. ჭიდაობაში შესანიშნავად არის მომზადებული ფაქტი. მომზადებული და ჯობნის აშკარად სულუმოს მიყავს თავის სასარგებლოდ მესამე რაუნდში რა მესასწაული ძუვად მოხდა და მეორე რაუნდი ესე თუ დაამთავრა ლევან კირთაძემ აუცილებლად საჯები მას მიანიჭებენ უპირატესობას. А контролებს. Реалურად კირთაძე სჭირდება ახლა აი ეს მეორე რაუნდსაც მოიგებს და მესამე რაუნდში თუ რამე განსაკუთრებული არ მოხდა მის რეალურად ორი რაუნდი მოგებული აქვს და პირველ ან ბრძოლასაც მოიგებს კირთაძე. ეს სჭირდება და სულუმომა მაქსიმალურად დასწადოს რომ თავი დაიძრნოს ახლა ამ თული სიტუაციიდან. თითქოს სულუმომა აი ჩემი განმოსახედი რაღაც გაღვიძება ჭირდება, ასე რომ გაიღვიძოს რაღაც აი ჭიდაობაზეა ჩაციკლული და უნდა იჭყობოს. რეალურად ამ ადამიანს მოგებული აქვს 4 ბრძოლა ნოკაუტით. ნოკაუტით. შესაბამისად, ანუ ალბათ ჯობდა რომ ყოფილიყო ამ სტრაიკინგში და კირთაძე სადაც კი აი დასაწყდას ნახავს პატარა მომენტს და ყველაფერს იყენებს. ყველაფერს იყენებს და შესანიშნავად აკეთებს. მაგრად მუშებს. როგორც ჩვენ ძალიან კარგად არის მომზადებული. წინ კიდევ მესამე რაუნდია, რა თქმა უნდა, ძალიან რთული ბრძოლა იქნება აქ. ხარი ცოტა მარჯვენა მხარეს ჩაუწი. გალიისგან ის დიდხანს მოუწიათ ყოფნა კიდე. გალიასთან ყოფნა. მაგრამ ეს რაუნდიც მიდის ლევან კირთაძის უპირატესობით. მთელი ბრძოლა მეორე რაუნდში კირთაძე უჭირავს მეტოქე და პარტია ძალიან კარგად ახლა დაწუნებული ვარ ეხლა რა წამსაც მომენტს ნახავს აი დაწყმას ახლა როგორც კი აი პატარა ადგილი როგორც გამოჩნდება ამ შანსს არ უშვებს ხელიდან ლევან კირთაძე. კიდევ ერთი დარტყმა. ბუშაო რამოდენიმე ძალიან ძლიერი დარტყმა განახორციელა კირთაძემ. ა ფეხის ო ცუდად მისცა აქ ზურგი, მაგრამ მალევე წამოდგებიან ალბათ. აი სჭირდებოდა კირთაძეს და ასე ჩანს, როცა მისცემ გამოსულმე ბრძოლს. ჯერჯერობით საკმაოდ კარგად იყენებს ამ შანსს კირთაძე. 30 წამია დარჩენილი რაუნდის დასრულებამდე და კიდევ ერთი დარტყმა კირთაძეს. ენერგია აქვს როგორც. მაგრად არის მომზადებული, ფეხით მაგრად მუშაობს. მშვენივრად გამოიყურება ჯერჯერობით ლევან კირთაძე. აბა ერთი გადაყანა. მეორე რაუნდი მოგებულია მიშა. დავდა როგორ დარტყმებს. როგორ დარტყმებს ახორციელებს ლევან კირთაძე. რაუნდის ბოლოს აქტიურდება და ძალიან ხუთი პირველი რაუნდი ბოლოს აქტიურდება. ერთი მეორე რაუნდის და გაისმის გონგის ხმა. შესანიშნავია ლევან კირთაძე. უბრალოდ ძალიან რთულ მდგომარეობაშია. კირთაძე დაღლილია ცოტათი. უნდა დაასვენონ. აი ხო, მაქსიმალურად და მისი თავარი მიზანი იქნება, რა თქმა უნდა, რომ აი მესამე რაუნდში იმავე სტილში სულუმოვიც ძალიან ძლიერი დარტყმები მიიღო მიშა და დაღლილია, აი სუნთქვაც უჭირს. კირთაძე უფრო მოდი უკეთეს. უბრალოდ აი პირველი ამოსუნთქვა აი ამ დარტყმების სერიის შემდეგ აქტი რაც შევხედეთ. მაგრამ რა თქმა უნდა, ამისთვისაც ზად არის ლევან კირთაძე ძალიან მაგრად ყოფილა ამ ბრძოლისთვის მომზადებული და მესამე რაუნდი გველოდება წინ. სადაც თუ კირთაძეს გამარჯვება უნდა, 9-7-დან უნდა მიყვეს ბრძოლას, არაჩქარდეს, არაღელდეს და ესე სადოს ისევ ჭიდაობით ან თავის სტილში ყოფნა. სხვა შემთხვევაში სულუმოს ერთადერთი რაც უშველის დღევანდელ დაპირისპირებაში არის ან ტკივნეული ილეთი, ან ნოკაუტი. ან ფინიში. ხო, ან ფინიში, ხო. საკმაოდ ურთულესი დავალებაა. მიღებული ბრძოლა უნდა მესამე რაუნდი და შემოკვეთა. უნდა გარისკოს სულუმომა, რისკის დროს შეცდომების მეტია, მაგრამ თუ მოგებას სურს მაიბეგ სულუმოს, მაქსიმუმი უნდა ჩადოს და ბოლომდე უნდა დაიხარჯოს აი ამ მომენტში.
მესამე რაუნდის დრო მოვიდა და მე მგონი ის ანონსი რაც ჰქონდა ჩვენ მაირბეგ სულუმოვსა და კირთაძეს რომ ეს იქნება ანდერკარდის ერთ-ერთი საუკეთესო ბრძოლა და დაპირისპირება მართლდება პაცებულო ტელემაყურებლებო და მაყურებლებო ლევონ კირთაძის კუთხეში ვხედავთ შალვა მამასაშვილს ერთ-ერთი გამოსვლილი ახლა ო კარგია კირთაძე რომელიც ერთ-ერთი კიდევ ერთი დარტყა ფეხით ვიშა არ უც ძალიან მაგრად იწეს მესამე რაუნდსაც მესამე რაი სულუმოვაც მოარტყა ერთი მე მგონი ვარ ძალიან საინტერესო იქნება მესამე რაუნდის განვითარება. აი ფიზიკურად ეთყობა რომ უფრო კარგად არის მომზადებულიც და შეიძლება უფრო ფიზიკურადაც ძლიერია ამ კონკრეტულ სიტუაციაში. ო დღეს რაღაც ჭიდაობაშიც ძალიან მაგარი კონტროლი ქონდა. ოჰო, რა დაკმა იყო. კირთაძის მშვენიერი დაკმა მესამედ უკვე. არჩერდება და კიდე აქეთ ცდილობს. მესამე რაუნდში გადაიყარა და მესამე რაუნდშიც გადაიყარა. აი ბექ შულუმოვი ეცდება რა თქმა უნდა წამოდგომას აი დარტყმის სერია კირთაძისგან. დათმულებული ვარ რამოდენიმე დარტყმა რომ განახორციელოს ეხლა საჯი გააჩერებს. ვერ დაისალს თავს შულუმოვი. ოო აქ შულუმოვი ძალიან შორიდან იწખებს უბრალოდ და მალევე წამოდგება რა თქმა უნდა კირთაძე. კირთაძე კი ფიზიკურად ძალიან ძლიერი სპორტსმენია. აი ამას სწილოს ახლა რაც შეიძლება მეტი დრო გავიდეს პარტერში მუშაობა კირთაძისგან იქნება ყველაზე სწორი და რაც აღნიშნეთ არ უნდა აღილდეს რეალურად ლევან კირთაძე არსა დაეჩქარება რეალურად მას უპირატესობა აქვს აი დარტყმის სერია ვერ ახერხებს სულუმოვი ჯერჯერობით წამოდგომას და აი ესე თუ იქნება აუ დარტყმის სერია უთხავს აქტიურობს არა ძლევს საშუალებას აყარ ადგომის მაგრამ ფიქრობ საჯი მალევე გააჩერებს და აყენებს და დარტყმებს აღარ აკურცებს ის მაგრამ ეს კარგი ო აი ეს ულუმომა ისეთი რამ სადა და ამ დარტყმას ფეხებში კარგად უთხავს და ეს დარტყმები არ მოქმედებს კარგად არ მოქმედებს რა თქმა უნდა მაირბეგს ულუმოზე და მთავარი მიზანი მაირბეგის უნდა იყოს წაბოდგომა რამინაირად მაგრამ არა ძლევს კირთაძე ამის შანსს და აი მისი აი ეს არის ვიფიქრო სულიერად გატეხა უკვე ერთადზე აი დაველი კი კი დაველი მაინც ერთხელ რო არის და ისევ კისერი აიღო ძალიან მაგრამ არა არ ერთადზე გამოიწვია ბევრად ისე ორი ოფერზე მოკიდა და რა დაიწყო ერთადზე არის დღეს აი ეს არის სულიერად გატეხა ერთადზე არის დღეს მიშა ძალიან მაგრად მომზადებული ჩვენ ნახეთ ილია ხარხუნიშვილის ბძოლა ილიას პირველ რაუნდში გაუჭირდა კირთაძე არის პირველი მეუძღვნელი რომელიც აი აქ ამ ბრძოლაში სამივე რაუნდში იყო დომინანტი ჯერჯერობით. კი, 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 კი და აი ეხლა რასაც ვიძახთ აი სულიერად არ უნდა გაგონა წამოდგე შეეცადო მაინც რაღაცა არაც აი აქ ეცდება წამოდგომას მაგრამ არ უშვებს აი ეს არის კირთაძის უპირატესობა ისევ ჩაყავს პარტერში და ორ წუთზე ნაკლები რჩება რაუნდის დასრულებამდე მაირბეგ სულუმოვსა და ლევან კირთაძეს შორის. აბა წუთნახევარი გრჩება ბრძოლის დასრულებამდე წუთნახევარი და ისევ კირთაძეს მიყავს სხვათაშორის აი ბრძოლა აი კიდე ისევ გადაიყვანა არ მაირბეგ სულუმოვს დღეს უშანსოდ ამარცხებს ლევან კირთაძე ა საიდანაც ყველა ხრიდან მოხავს არა კარგი დღე დღეს მაირბეგ სულუმოვს უფრო კარგი კარგად უნდა მომზადებულ ფაქტია რომ მეტოქეს ყველანაირად შესწავლილი ყავდა მიშა ჯერ კიდევ არის დრო რა თქმა უნდა ყველაფერი შეიძლება მოხდეს მაგრამ აუცი აი 47 წამია და კირთაძე თავარ მიზანია არ გარისკოს აი ამ დროში და ბრძოლას მიიყვანს გამარჯვებამდე რა თქმა უნდა კარგი იქნება მისთვის ვადაზე ადრე გამარჯვება ყველანაირად ეცდება ალბათ ამის გაკეთებასაც მაგრამ აი ესე კოტრიალ კოტრიალში ტრიალ ტრიალში ლევან კირთაძე სამი რაუნდის უპირატესობით სამივე რაუნდში კირთაძეს ჰქონდა სრული უპირატესობა იყო ერთი რაუნდი სადაც ცოტა ხნით სულუმოვა მიიყვანა კირთაძე კუთხესთან და იჭერდა კარგა ხანი მაგრამ მაგრამ ვერაფერი ვერ გააკეთა და კირთაძემ რა მომენტიც ნახა ყველა მხრიდან დაარტყა ყველანაირი დარტყმა შეძლო. იტაყვით, უშტით, აი აქ ფეხით, მესამე რაუნდში დაიწყო სამი დარტყა ჰქონდა ის ფეხით შესრულებული.
თავდება ბრძოლა რამდენიმე წამი და ლევა კირთაძე მესამე ბრძოლის გამარჯვებული. მაგარი ჩხუბი იყო, დღეს საუკეთესო თამამად შეიძლება ამის თქმა. ლევა კირთაძე ხდება ბრძოლის გამარჯვებული. მაგარი ჩხუბი გამოვიდა ყველა ვარიანტში და მადლობა მაიბექს უმოსაც, მაგრამ თუ დღეს ეს ვინმე ყველაზე კარგად იყო მომზადებული აქამდე გამოსულ ბრძოლებს შორის იყო ლევა კირთაძე. რა თქმა უნდა, სამივე რაუნდი დომინირებდა სამივე რაუნდში. Მესამე ბრძოლაში საჩთა ერთიანი გადაწყვეტილებით გამარჯვება მიულოცოთ ლურჯი კუთხე ლევან კირთაძე. ლევან კირთაძე აბსოლუტურად დამსახურებული გამარჯვება დომინატორი ლევან კირთაძის გან. შეიძლება თავავად იმის თქვა, რომ ამ მებრძოლმა მაქსიმუმი გააკეთა დღეს და კარიერაში მეოთხე გამარჯვება იზეიმა. ყველა დარტყმა დაწყდა კატეგორია. ზუსტი იყო. ლურჯი კუთხე. თოღრუ იბრაგიმოვი.
გიგენთ მებზოს ლურჯ კუთხეში. ასაკი 18 წლის, წონა 70 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 178 სანტიმეტრი. პროფესიონალური დებიუტი. წარმოადგენს ასეთ ფაით კლუბს. აზერბაიჯანი, ბაქო, თოღრუ იბრაგიმოვი. წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში. ასაკი 26 წლის, წონა 70 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 180 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი, ორი მოგება, არც ერთი მარცხი. წარმოადგენს კლუბ ვეფხისტყაოსანს. საქართველო, თბილისი, ნიკა კუბრავიშვილი. რეფერი რინგზე სულაიმან ალმუდაიანი. კუვეიტი, პირველი რაუნდი. ნახოთ მეოთხე რაუნდი როგორი იქნება. ძალიან საინტერესო ბრძოლა გვაქვს. კი, ნამდვილად, ნიკა კუპრაუშვილი ვეფხისტყაოსნის წარმომადგენელი, რომელიც ძალიან კარგი სპორტსმენია. კარგ შეიძლება ითქვას მართლაც, მებრძოლებს ზრდის ეს კლუბი და კუპრაუშვილიც მათ შორისაა, რომელმაც სხვათა შორის ბოლოს იჭუბა ფინეთში პატრიკ პიეტილას წინააღმდეგ და მოახერხა კიდეც გამარჯვების მოპოვება. რთული მეტოქე ხავს, კარგი ფეხი იყო. კარგია, რომ მეტოქე გამოიძებნა კუპრაუშვილის. ზალეკოს აღლიანს უნდა ეჭუბა ნიკა კუპრაუშვილის წინააღმდეგ და შეეკნა ალეკოს. მას მალე გამოჭამა აქტიური ზონა მიდის. კარგი დარტყმა გაიცვალა. აზერბაიჯანელი არაფრის დაკვირვებას არ აპირებს. მომზადებული იბრაგიმოვი ამ ჩხუბისთვის, კუპრავიშვილი ცოტა უფრო აქტიურად, მაგრამ თაფრთხილად, იმიტომ რომ საფი ფეხი აქვს აზერბაიჯანელ მეგზურ ჯერჯერობის ხელებითაც კარგად მუშაობს აზერბაიჯანელი, როგორი მძიმეთ წავიდა, კარგი დარტყმები აქვს. ფეხითაც კარგი დარტყმები. არა უშო, წნარად კუპრავიშვილი აღაჩნდა აკონტროლო სიტუაცია. ო, კარგი დარტყმა იყო რამდენიმე რა. რამდენიმე აზერბაიჯანელმა აქ ძალიან კარგი დარტყმები განახორციელა და ეგრევე ჭიდაობაზე გადავიდა კუპრავიშვილი. ალბათ გადაიყვანს, მაგრამ როგორ გადმოიტრიალა აქ აზერბაიჯანელმა, ვაკო, როგორ გამოძრა სიტუაციიდან, მაგრამ კუპრავიშვილი აი ესე ნიკა მოდა დაუჩირეს ახლა ეს სიტუაცია. იტყვით, მაგრად მუშაობს მეტოქე. კარგი ბიჭი, ჩანს აშკარად. არ უნდა გაჩერდეს თვითონ ნიკა, ძალიან აქტიურობს. ფაქტია, რომ იბრაგიმოვი არაფრის დათმობას არ აპირებს და საკმაოდ კარგი მებრძოლია. შვენივრად შეუძლია ჩხუბი. ფეხით მაგრად ურტყავს, ხელითაც მაგრად ჩხუბს და ჭიდაობაც როგორც ჩანს არ მოველოდი, აზერბაიჯანელისგან ასეთ არც ტექნიკას, არც შემართებას. საკმაოდ კარგი ბიჭია. როგორ ფეხზე როგორ გადადის? საიდან გამოძვრა? საიდან გამოვიდა? ოჩო, კარგი მოხლი იყო, მაგრამ გაიცვალა, როგორი საინტერესო ბრძოლა. ძალიან მაგარი ჩხუბიაობს. საუკეთესო ჩხუბი, როგორც ესეთი ორივე მხრიდან ჩართულობა ხო შეიძლება? კი, კი, რასაც უყურებ ჯერჯერობით ერთ-ერთი ყველაზე სანახაობრივი ბრძოლა. აბა კუპრავიშვილი. დაიღალა აზერბაიჯანელი. ხელი ჩამუშებული აქვს და ცოტა უფრო ნიკას თუ გამძლეობა აქვს და უფრო ზადარი კარგია. კარგად გაუხსნა კუპრავიშვილს აქ დასარტყმელი სივრცე და ნიკა გარდაიყვანა. ძალიან კარგია. ძალიან კარგია. იდაყვები, იდაყვები, იდაყვები აქ, იდაყვები უნდა ამუშაოს. უნდა გააგრძელოს დარტყმის ეს კი. კარგი დარტყმები, სამოდგომის საშუალება მიშა, ეს კონტროლი არ უნდა დაკარგოს. კარგი დარტყმები. აქ უნდა გააჩეროთ საჭმა, სავარაუდოდ გააჩერეთ, გააჩერა, გააჩერა. შესანიშნავი პირველი რაუნდი, შესანიშნავი გამარჯობა ნიკა კუპრავიშვილის. შესანიშნავი ასპარეზობა ნიკა კუპრავიშვილის და მესამე მოგება კარიერაში ვეფხისტყაოსნის მებრძოლისგან. დომინანტური ასპარეზობა, თამამად შეგვიძლია მიშა ამის თქმა. აი ესე ვთქვათ, აფეთქების შემდეგ რაც მოხდა, ერთმანეთს ძალიან მაგრად ურთხევს. ძალიან სანახაობრივი. პირველ რაუნდში შეიძლება ბოლა შემოხტავოს ეს ბიჭებმა. პირველ რაუნდში აი წუთი ნახევარი იყო, ნებისმიერ ორგანიზაციას რომ დაამშვენებდა ისეთი რა. მაგრამ როგორც ჩანს, ამაზე ქონდა აქცენტი აზერბაიჯანის, რომ სწრაფად მოეგო. არ გამოვიდა და დაიღალა და მოუგო კუპრავიშვილმა. მესამე მოგება კარიერაში. ბაშანზე მეორე ორთა ბრძოლაში
ორი წუთისა და 50 წამის შემდეგ გამარჯვება მიულოცოთ წითელი კუთხე ნიკა კუპრავიშვილი საქართველო მიულოცოთ ნამდვილად ნიკა კუპრავიშვილს და თელს მის გუნდს ვეფხისტყაოსანს დამსახურებული გამარჯვება და იმსახურა ბიჭმა ბრძოლა ქვემ სუბუქი წონითი კატეგორია ლურჯი კუთხე გიორგი გოგოჭური აი კიდევ ერთ ვეფხის ხაოსანელს ვიხილავთ გიორგი გოგოჭურს გოგოჭური საბაპირკველია ორივე მებრძოლისთვის მოგებას უდიდესი მნიშვნელობა აქვს გოგოჭური და პირკველია ოქტაგონზე დიდი კარიერის აწყობას ცდილობენ და თითოეული მოგებისთვის ბოლომდე იბრძვიან ჯერ გოგოჭურს კარიერაში ორი მოგება და ერთი მარცხი აქვს მან ბოლო გამარჯვება იან გორიორზე რაფაელ მოსესჩენთან იზაიმა და რაც შეეხება პირკველიას საბას სამივე მოგება და ერთი მარცხი აქვს ასეთია მისი რეკორდი წითელი კუთხე Saba Quirquelia! ასაკი 21 წლის წონა 65 კილოგრამი და 800 გრამი სიმაღლე 180 სანტიმეტრი პროფესიონალური რეკორდი ორი მოგება ერთი მარცხი წარმოადგენს კლუბს ვეფხისტყაოსანი საქართველო თბილისი გიორგი გოგოჭური წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში ასაკი 24 წლის წონა 65 კილოგრამი და 800 გრამი სიმაღლე 175 სანტიმეტრი პროფესიონალური რეკორდი 3 მოგება 1 მარცხი წარმოადგენს ჯორჯიან ვიზარ ტიმს საქართველო თბილისი საბა კვირკველია რეფერი რინგზე ვუსალ ბაირამოვი აზერბაიჯანი პირველი რაუნდი კიდევ ერთი ქართული ჩხუბი იქნება ოქტაგონზე GF 18-ზე ანდერკარდზე და მე უკვე გადავდივართ მეინკარდზე სადაც კიდევ უფრო საინტერესო სუპერ ბრძოლები გველის ფიქრობ ესეც საკმაოდ დაძაბული ბრძოლა იქნება აი წინა ორი ბრძოლა კირთაძის ბრძოლა და კუპრავიშვილის ბრძოლა მეინკარდის რომ ყოფილიყო დაამშვენებდა მაგრამ ამისი დროც მოვა მათთვის ამ მებრძოლებისთვის რომლებიც GFC-ში პირველად იყვნენ. არ გათაუწია ფეხი აქ გოგოჭურმა, მაგრამ ხელში მოარტყა. კიდევ ერთი კარგი დარტყმა იყო. მიდი, მიდი.
საინტერესო იქნება ყველა ვარიანტი ეს მებრძოლები არაფერს დაუთმობენ ერთმანეთს და თან კირთაძე და კირკველია ერთად ვარჯიშობენ ხო კარგად ყავთ მომზადებული თავისი მებრძოლები ამჭყობისთვის მაგრამ ეფხის ყაოსანმაც გვიჩვენა რომ კარგად იყო მომზადებული ეფხის ყაოსანი კარგი ნახტომში საკმაოდ ლამაზი დარტყმა შეასრულა გოგოჭურმა გოგოჭური გომში სპარტელში საკმაოდ სანახაობრივი ბიჭია სანახაობრივი მებრძოლია და მანამდე კვირკველიამაც ძალიან მაგრად დაარტყა ეს ბრძოლაც საინტერესო ჩაივლის მაგრამ აი პირველი დარტყმა რაც იყო გოგოჭურის იყო რა ვიცი ძალიან ლამაზი და მაგარი კიდევ ერთი დარტყმა ფეხით საკმაოდ კარგად ჩხუბობს და კარგად ურტყამს გოგოჭური გადაიყვანა კვირკველიამ მაგრამ მალევე წამოუდგა ძალიან მალევე წამოუდგა გოგოჭური დაიცვალა აქ დარტყმები ეს დარტყმაც არ იყო ორიგო ოო რა დარტყმები იყო აბა გოგოჭური ვნახოთ რას მოიფიქრებს სტელობა მერე უკვე ეტოქის კიდევ ერთი შეხვედრა კარგად შევიდა გოგოჭური გადაიყვანს ალბათ კი კარგი გადაყვანა კარგი გადაყვანა იყო გააკონტროლებს კიდევაც პარტიაში საკმაოდ საშიშია გოგოჭური კონტროლის ტკივნეულებზე გადასულებით საკმაოდ მუშაობს ამ ხელის ამოძრობაზე და აი დარტყა ორჯერ სპეცამეთ მოახერხა უნდა ყვის დარტყმა გოგოჭურმა მეოთხე აი პარტერში კარგად გამოიყურება ჯერჯერობით გოგოჭური და თუ ეს უპირატესობა გააგრძელა და შეინარჩუნა მერე შეიძლება საჩის მოუწიოს შეხვედრის გაჩერებაც გააჩნია რა პოზიციაში აღმოჩნდება კიდე და კოსი და შეხლა ვფიქრობ და კიდევ ერთი დარტყმა იყო ასხელა ჩაუში აი დაუმიზე კარგად დაუდი ოო ძალიან მაგარი დარტყმებია ჯერჯერობით აი ეგრე ჯერჯერობით კისერია უღო შემოეხვია საკმაოდ კარგად მაგრამ არა, კვირკველიამ კარგად დაიცვა თავი, კარგად დაიცვა. გამოიტანა თავი. იცილე გოგოჭური, როგორი კარგია, როგორი მოძრავია, ადგა ეგრევე. დარტყმებს ახორციელებს, ნახე. რა კარგად მუშაობს, მოატყა რამოდენიმე მძიმედ. მაგრამ იცინის პირველია თვითონ სცინოდა მომეჩვენა მეორე მართლა იცინის და აქვს ეს შემართება და ხასიათი აი ამ ძლიერი დარტყმების მერე მაგარ ხასიათია და აბა ვიჩვენეთ მაშინ შოუ მომსწრეები ვართ ცუცე ნაკლები რჩება პირველი რაუნდი დამთავრებამდე აი კარგი მოატყა ახლა გოგოჭურს ფიქრობ სირედი უპირატესობით მაინც გოგოჭური ო რაუნდს ალბათ მაინც მოიგებს აი ახლა თუ გადაიყვანა კი და მეგონი აი ამით უკვე რაღაც ერთი დიდი ნაბიჯი გადადგმულია იმისკენ რომ პირველი რაუნდი მოიგოს დიდი ნაბიჯი გადადგმულია ნაბიჯი იმიტომ რომ არ ამგონია ახლა წამოდგომა მოახერხოს გოგოჭური კონტროლს არ დაკარგავს წესთა და რიგით და აი ამ დარჩენილ წამებში პირველი რაუნდის გამარჯვება, რამდენიმე ძლიერი დარტყმა. რაუნდი წამოიღო გოგოჭურმა, რა თქმა უნდა. უფრო მეტი იმუშავა, უფრო მეტი იჭიდა, უფრო გონჩი და გაჩერდა რაუნდი, გაჩერდა ჩხუბი. საკმაოდ საინტერესოა. მიგიტებები მიცენს მოსმენებს. ფიზიკურად მაგრად არიან მომზადებული.
დასრულდა პირველი რაუნდი, რომლის გამარჯვებულიც იყო გოგოჭური. Უპირატესობას ფლობდა. კვირკველიასაც მაგარი დარტყმები ჰქონდა, არ დაუვიწყოთ, მაგრამ ერთი ძალიან მაგარი დაარტყა გოგოჭურმა ფეხით, ესეც არ დაგვაუწყდეს. ნიკა ბრეგვაძე არის ასევე გოგოჭურთან კუთხეში. სხვათა შორის ვინც ნახეთ ლუკა ბრეგვაძის ნოკაუტი, მე და მიშას მიყავდა ის ღონისძიებაც გამას ევროპის ჩემპიონატზე და აბა ნახოთ, დაიწყო მეორე რაუნდი. ორივე ცოცხლათ არიან, ორივე აქტიურები არიან, ორივე თითქოს დაუღლელები და არც ჩაუტარებიათ არც ერთი რაუნდი. ისე ახლიდან იწყება ეს სიგიჟე და დარტყმების სერიის გაცვლა. დაუნდობელი დაპირისპირება. აგრესიული ბრძოლა. წავიდა, წავიდა მომენტებში დაზვერავენ, მერე ისევ წავა ეს მუშტების სერიის გაცვლა ერთმანეთში. დაიცვა თავი. ო, კი ბატონო გაიცვა. ეს დაწყება. არ გიგაცვლა იყო. ო, მე ერთი ორი კარგი დარტყმა. კიდევ ერთი დარტყმა. აქ უკვე ხელში მოხდა მაინც. კი, კი. ეს ფეხი დასაწყობელი იყო მოკლეული. აბა დარტყმა გოგოჭურის, გოგოჭურს ძალიან კარგი დარტყმები აქვს, არც კორკველია, რა თქმა უნდა. ჩამურჩება, არც ჩამურჩება, ისიც მაგრად ურტყამს ხოლმე, მაგრამ გოგოჭური უფრო ბევრს ურტყამს, აი ეს არის. და შესაბამისად უპირატესობას ფლობს. ვეფხის ყაოსნის მებრძოლი ჯერჯერობით. მეორე რაუნდიც აი ესა უკეთავს. კარგად უჭირავს რეალურად აქ და რაიც გადაიყვანა პარტერში გოგოჭურმა კვირკველია. კარგად გადაიყვანა და აკონტროლებს. აქ ახლა იწდება სიტუაციის გაკონტროლებას, არიჩქარებს. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი სპონსორი არის გენერალური სპონსორი ღონისძიების ევროპაბეთი. და რაც ნამდვილად უნდა აღვნიშნოთ, GFC კიდევ დღითი დღე ვითარდება და სასიამოვნოა, რომ პირველივე დღიდან ეს კომპანია ამ ორგანიზაციის კვირჩი დგას. აი ახალი ივენთებიდან ახალი სერიოზო დაიწყო GFC 15, შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდი სიამოვნება მივიღეთ, იმიტომ რომ ვიხილეთ ძალიან ბევრი საინტერესო შოუ, ძალიან ბევრი დასამახსოვრებელი ნოკაუტი და იმედია ასეც იქნება. რაში ძალიან დიდი ძვირი მივიღეთ. GFC ვითარდება დღითი დღე, სულ სხვა საფეხურზე ავდივართ დღესაც, აი რაო საკმაოდ ძლიერი მოწინააღმდეგე გიყავს. გამოსული ბრაზილიელი და რაულზე მეტი ბრძოლა აქვს ჩატარებული. რაულზე მეტი ბრძოლა აქვს ჩატარებული. რეკორდსმენი საქართველოს 36 ბრძოლა აქვს ჩატარებული და ეს ყველაფერი გიორგი კაბულაშვილის დამსახურებაა, ისევ და ისევ უნდა ვახსენოთ ამ ადამიანის ღვაწლი, ამ ადამიანის შრომა ფასდაუდებელია ქართული MMA-ის განვითარებაში. ყველაფერს აკეთებს ეს კაცი, რომ ეს სპორტი სხვა საფეხურზე ავიდა ეს ქართველი სპორტსმენებმა. და ბრძოლებს რომ შანსი ეძლევა და შანსი ეძლევა თან ასეთი დონის უკვე, ანუ ასეთ დონეზე რომ ტარდება ვაკო ყველაფერი საქართველოში, საზღვარგარეთ უკვე ის გამოუცდელობის ინსტინქტი აღარ, სინდრომი აღარ აქვს, უკვე მაღალ დონის შეჯიბრებს ჩხუბობდა, ეს ყველაფერი აღარ მოქმედებს. ეს ეხის გარეშე და ფაქტი არ მიჩნევს ეს როლი და ახლა ოქტაგონზე არიან. ძალიან მაგარი შანსი ექნება სამომავლოდ შანსი და ვინც კი საქართველოსთან წავიდა და სადმე რამე შეხვედრა მოიგო ევროპა თუ აზია, ყველაფერში გიორგი კაბულაშვილი ქართველებს ძორებს გვერდში უდგას, ეხმარება გურამ ფაი კლუბი. კიდევ ერთი ოქისერი ხა საკმაოდ კარგად აიღო, ფეხი უნდა ჩაუკეტოს. ფეხი თუ ჩაუკეტა გაუჭირდება აქ. დაეძინა, დაეძინა. არა, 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 არა. ეფექტს არ დაძინება, ჯერჯერობით ინარჩუნებს. უბრალოდ გოგოჭური კარგი გადაყარა ეს მომენტში. ტრიალებს გოგოჭური, გოგოჭური კვირკველია ტრიალებს და ცდილობს რომ არ დააძინოს. დროის საკითხია, მე ვფიქრობ ვაკო. აბა ნახოთ. დანებდება ესაა დროის საკითხი. დაატრა, დაატრა ხელი და გოგოჭურის გამარჯვება შესანიშნავი. მიშა კვადრო დამსახურებული იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ბოლომდე მოინდომა. და კვირკველიას მადლობა. კვირკველიას მადლობა და კვირკველიას ბრაო.
რო ძალიან დიდხანს გაუძლო. კი, გვირგოლე მაგრამ ძალიან მაგარი ჩხუბისთვის. ყველა ვარიანტი ძალიან კარგი ბიჭია და იმედია რომ გააგრძელებს ასპარეზობას კარიერას. ორიდან ორი მოგება ვერცხლისთაოსანის ვაკო ორივე დროზე ადრე შესანიშნავი გუნდი თავისი მწვრთნელებით. საპაპირკელიეს მალე დაბრუნება უსურვოთ. Da, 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 am tăcut la main cards. Odhutut să ne adhutmet zamși. Gamarjeva mi-a luat Lurgi Kutche, Gheorghi Gogoțuri. Gheorghi Gogoțuri se șesa nișnaui Gamarjeva. Შეგახსენებ ჩვენ სპონსორებს და მხარდამჭერებს. ტურნირის გენერალური სპონსორია ევროპა ბეთი. განსაკუთრებული მადლობა ყველა ტურნირის მაქსიმალურად გვერდჯგომისთვის ქალაქ თბილისის მერიას და სპონსორი ვიტამინი G. Turnirის მხარდამჭერები არიან საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, საქართველოს შერეული სამწოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაცია, დაცვის კომპანია Victoria Security და Matrix Fitness-ი. და კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა ბატონ გიორგი კაბულაშვილს. ბაშასე მექსე ბრძოლა ქვესაშუალო წონითი კატეგორია ლურჯი კუთხე მეჰმედ ალი ტასკირანი. Წითელი კუთხე თამაზ ბოჭორიშვილი. წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 23 წლის, ზონა 77 კილოგრამი და 100 გრამი, სიმაღლე 178 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, 3 მოგება 1 მარცხი. წარმოადგენს კლუბს Bors MMA, თურქეთი, ეშკიშეჰირი, მეჰმედ ალი ტასკირანი. წარმატებები უსურვოთ თამაზ ბოჭორიშვილს და დარწმუნებული ვარ და მჯერა. წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში.
ასაკი 26 წლის, წონა 77 კილოგრამი და 100 გრამი, სიმაღლე 182 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, 9 მოგება 4 მარცხი, წარმოადგენს გურამ ფაით კლუბს, საქართველო, თბილისი, თამას ბოჯორიშვილი. Referi Rikse Vusal Bayramovi, Azerbaijani, Pirveli Raundi. Წარმატება უსურვოთ თამაზ ბოჭორიშვილს და მეათე გამარჯვების მოპოვება კარიერაში. Ალი ტასკირანის წინააღმდეგ. Ნახოთ. Როგორი ჩხუბებს ბოჭორიშვილი, ალი ტასკირანი, რომელსაც 3 მოგება და 1 მარცხი აქვს კარიერაში, ბოლოს 2022 წლის იანვარში ჩაატარა ჩხუბი უგურ აქაის წინააღმდეგ და პირველი რაუნდში მოუგო მეტოქეს ბოჭორიშვილი. ახლა ბოჭორიშვილმა კარგად დაიცვა თავი, გადაიყვანა. Ასკერან მაგრამ არა ბოჭორიშვილი არა არა ბოჭორიშვილი ძლიერია პარტერში, აი ხელი აუღო, ძალიან კარგად აუღო ხელი ბოჭორიშვილი, შეერთება, როგორ ახლი აღებული, მაგრამ არა არნებდება, დაიწყო ბოჭო პროტამ ბოჭორიშვილი პირველი შესანიშნავი გამარჯვება თამაზ ბოჭორიშვილის და როგორი ემოციები აქვს, როგორ შეგენაცვალე თაზო კიურეული ნოკაუტი, შეგენაცვალე ეს ყველაფერი, ძალიან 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 მაგარი იყო, ჭირდებოდა ეს ყველაფერი თაზო ბოჭორიშვილს, ემოციურად მას ჭირდებოდა ეს ყველაფერი, ფსიქოლოგიურად უნდა დაბრუნებულიყო თამაზ ბოჭორიშვილი და აი ესე უნდა დაბრუნებულიყო. Მეათე გამარჯვება კარიერაში, 3-ები დასჭირდა თამაზ ბოჭორიშვილს შოუს დასადგმელად და მეჰმედ ალი ტასკირანი მეორე დამარცხდა კარიერაში. თაზო სჭირდებოდა ბოლო 4 ბრძოლაში მას ჰქონდა 3 მარცხი და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ახლა მისთვის გამარჯვება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, შემდეგ ოპერაციის შემდეგ და დაამარცხების შემდეგ ბოჭორიშვილი ოქტაგონზე დაბრუნდა მინი შოუთი, რომელსაც ყველას გული მოიგო ოჩა თამაზ ბოჭორიშვილი. Браво, браво, ბოჭორიშვილი. Все ორთამბძოლაში, ალბათ დღევანდელი დღის ყველაზე სწრაფი მოგება 30 წამი. მოულოცოთ ციტული კუთხე თამაზ ბოჭორიშვილი საქართველოს. Мешвиде брцола сашуало цонити категория лурджи кутхе турал парзалиеви ეს ფიზიკურად თურალ ფარზალიევი, რომლის მეტოქეც ისეთი მაგარი ბიჭია, რომლის მსგავსი რამ GFC-ზე არავის გაუკეთებია. რა თქმა უნდა. ფეხზე დამდგარმა დაახჭო მეტოქე. და ეს ტურნიკე გიგაურია. მე არ ვიცოდი მის ისტორიის შესახებ, მიშამ რეპორტაჟის დროს აღნიშნა ეს ყველაფერი. ერთი კვირით ადრე მას დაგარდაეცვალა და ეს გამარჯვება მიუძღვნა მისი თავის დისკსონას. გამარჯობა, რომელსაც ალბათ ძალიან ბევრი ინატრებდა ნებისმიერ ორგანიზაციაში. და თორნიკე გიგაური იწყებს სვას ძალიან დიდი წარმატებისკენ და იმედია, რომ დღეს ძითელი კუთხე დიდი ნაბიჯი თორნიკე გიგაური დაიწყო. თორნიკე გიგაურმა თავისი ასპარეზობა პროფესიონალურ კარიერაში და წარმატებებს უსურვებს დღევანდელ ბრძოლაში. მჯერა გიგაური შეძლებს გაგვახაროს
როგორც ეს შეძლო წინა GFC-ზე. აბალ ნახოთ. ძალიან მაგარი ბიჭი მართაც. რომელმაც შესანიშნავად იჩხუბა როგორც აღნიშნეთ GFC-17-ზე, რომელიც ბათუმში ჩატარდა. მართალი აზერბაიჯანელი გიგაურზე გამოცდილია, თუმცა თორნიკეს იმხელა გამოცდილება აქვს აი ამ დარბაში, გურამ ფაით კლუბში, ბიჭებთან სპარინგის ჭიდაობაში, ყველაფერში, რომ დღეს უნდა ვნახოთ მაგარი შოუ თორნიკესგანაც. საკმაოდ მაღალი დონის სპორტსმენებთან უწევს ვარჯიში და ეს ერთ-ერთი გამოცდილებაა. გარემ ვახშენოთ ის მეორდოლი, რომელსაც მოუგო ირანელი ჰაიდარ აკბარ გარესტანი გაგუდა ფეხზე მდგომმა და ეფექტური გამარჯობა მოიპოვა და დღესაც გიგაურისგან ველოდებით ძალიან მაგარ შოუს და დაპირისპირებას. საკმაოდ კარგად გამოიყურება თორნიკეს, დატენილია, რასაც ქვია, მზად არის გასროლისთვის და დარწმუნებული ვარ გაისვრის. ამის შემდეგ იქნება გოჩა შაინიძე, ჰარუთიუნ ჰარუთიუნიანი, ზურაფი ცხელიანი, შაჰრამ ჰაჯი და რა თქმა უნდა მაგარი ჭუბი რაულ თუთარაული ებერდან ვიეირა ტენორიო. წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში, ასაკი 26 წლის, ზონა 83 კილოგრამი და 900 გრამი, სიმაღლე 180 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, 3 მოგება 2 მარცხი, წარმოადგენს ასეთ ფაით კლუბს, აზერბაიჯანი, ბაქო, ტურალ ფარზალიევი. წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში, ასაკი 25 წლის, ზონა 83 კილოგრამი და 900 გრამი, სიმაღლე 188 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, 1 მოგება და არც 1 მარცხი, წარმოადგენს გურამ ფაით კლუბს, საქართველო, თბილისი, თორნიკე გიგაური. რეფერი რინგზე სულეიმან ალმუდაიანი, კუვეიტი, პირველი რაუნდი. აბავ ნახოთ გიგაურის ჩხუბი. ნახოთ. ოქტაგონი ჩაკეტილია და იწყება ძალიან მაგარი ბრძოლა. ნახოთ თურზალიევი თუ გიგაური. თორნიკე დარწმუნებული ვარ, პირველივე წამებიდანვე აქტიურად დაიწყებს. აქტიური ხარ. ო, თურზალიო ჯერჯერობით უკანიშნავს. ვატკა, ფეხი. კარგია. ნახოთ. აი, აქ ხედავთ, საკმაოდ კარგად მოწინააღმდეგეს. ფარზალიო დგას, გრძნობს დისტანციას. თორნიკე უნდა დააპრესინგოს, მაგრამ არ უნდა იჩქაროს. ხო, არ არის საჩქარო. არ არის საჩქარო, ემოციებს არ უნდა აყვეს. ემოციებს არ უნდა აყვეს, გამოცდილია. მისი მოწინააღმდეგე კარგად შევიდა აქ ფეხებში. გადაიყვანს აუცილებლად. კი, გადაიყვანა. ეხლა ძნარა კონტროლი მთავარი. ნელ-ნელა წელზე. ამასაც აკეთებს, ეს ნელ-ნელა. ნელ-ნელა უნდა დააწვინოს, ნავა ნახოთ. დაჭერაში, მის დაჭერაში აზერბაიჯანელი იღლება, ძალას ხარჯავს. გიგაურის დაჭერა მარტივი არ არის და მე მგონი ახერხებს ნელ-ნელა გამოიტანს აუცილებლად. კი, გამოძრა და აუცილებლად გამოიტანს. აი აქ იმუშავებს ახლა თორნიკე დარწმუნებული ვარ, იდაყვებს. იდაყვი, რაცაც ამას ჩაიგდებს სიტუაციას ხელში, იმწუთას გამოიყენებს თორნიკე. ნახოთ თურავ ფარზალიევი თუ თორნიკე გიგაური, საკმაოდ საინტერესო დაპირისპირება გვაქვს. აი აქ შეუძლია. ურტყავს მეტოქე მაგას. ხელის სამკუთხედით კარგად აქ აღებული, შეიძლება აქ ყველაფრის გაკეთება. შესაძლებელია გაიგდოს. შესაძლებელია თავი არ უნდა გამოიტანოს. არა. გამოუძრა ფარზალიევი.
Pehi carga da, cercerul, parzaliu, da, ce ai spehi tu amuadru, mereu cu ei, ca uadul de bacul la feri. Argi dar cu ei, oi, argi dar cu ei, sa iseu. O, iseu, dar cum am da mere, ai stilul smei tocherul, arga ușoas. Tauri, da, modruna, pehi tat stilul. Uda, carga da, sa iseu, smei tocherul. Pigauri. Ai, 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 Parzaliyevits ar cerdeba tavis khri fekhit stilos mushaobas, magram Gigauri kark pozitsiashia da ase ditkhas ar gaagzelebinebs arobit Riabots. Kheli ar namitses. Ai, aketa kagebuli Gigaus, magram ara kargat unda gaakontrolos, kerdit kargat unda daatsves da pirikit kvemot unda chamoutanos kheli zemot ara. Kvemot unda chamoutanos kheli egre veratkes. Kargat gadaajda da aes kadi pozitsiashia. Ise fekhebi autsileblat da ak dartonebuli var kargat imushaobs ekhla. Tornike da kisris aghebasat sheetsdeba. O, zalya chuda. O. Datqobis sleli dartnebi. Gaacheres arbitrma albat. Ara ise martivat ar gaacheres. A kidev erti dartqma. Ise martivat ar gaacheres. O, ara vegaritsavs Misha Gergerovits tavs, magra Tavariam sajma shenishne ar moqtses. Kepashi arna dartqas. Ai ai mat khelshi khelshi. Kargia. Cargia Tornike, Cargia Tornike, ai, ai, Taelsa! Parzaliyevi! Sacuenep, Sacu, Cargatavaro! Sacuenep, Sacu, Cargatavaro! Carga, cerep, Sacu, iasă situația și... Ძალიან ძლიერი დარტყმის სერიას უძლებს თურა ფარზალიევი და წამებირჩება კიდევ. აბა ნახოთ, გიგაური რას მოიფიქრებს. ისრის აღებას ტილოს ტორნიკე. კიდევ და კიდევ დარტყმები. აბა. ძალიან აღარ უნდა დაიღალოს აქ ტორნიკე გიგაური. ო, ფაქტია, ჯობს რომ გააკონტროლოს სიტუაცია. ჯობს რომ მთელი ძალა არ ჩადოს დარტყმებში. Tornike Gigauri, cartoni comandi sti scapetebuli, ha? Kide erti gamarjoba. Akhali Varskovi GFC-shi da Akhali Varskovi kartul MMA-shi. Eta khvebi vaqo. Jer kido mashin Misha zalyan kargan baxsos, Eurocup-va da Eurocup-etva gaashuka akhalgazrda samoqorlo turnireshi da urganshi da protsioni. Დღევანდელი საღამოს ერთ-ერთი გამორჩეული ბრძოლის გამარჯვებული. Მოდით კიდევ ერთხელ თქვენი აპლოდისმენტებისა და ოვაციების ფონზე მადლობა გადაუხადოთ ჩვენ სპონსორებს გენერალური სპონსორი ევროპაბეთი განსაკუთრებული მადლობა ქალაქ თბილისის მერიას მაქსიმალური მხარდაჭერისათვის ყველა ტურნირზე მადლობა ვიტამინი ჯი ტურნირის მხარდამჭერებს საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, საქართველოს შერეული სამწვრთნელო ხელოვნებების ეროვნულ ფედერაციას, დაცვის კომპანია ვიქტორია სეკიურიტის და მატრიქს ფიტნეს. მაშასე ნერვე ორთაბრძოლა, სუპერ მსუბუქი წონითი კატეგორია.
ლურჯი კუთხე ჰარუთუნიანი. Სიმაღლე 175 სანტიმეტრი. პროფესიონალური რეკორდი. ერთი მოგება და არც ერთი მარცხი. წარმოადგენს კლუბს არმენია ტოპ ტიმი. სომხეთი. ჰარუთუნიანი. და წარმატები ვიუსუროთ. ბათუმი გოჩა შაინიძეს და თემის გუნდს. ასაკი 20 წლის. წონა 61 კილოგრამი და 200 გრამი. Simavle asamoc da prameti satimetri. Profesionaluri rekordi. Erti mogeba da arcerti marci. Carmoadgens Batumis Sabrcolo Akademias. Sakartvelo, Batumi, Gocha Sheinidze! Orives, Reteri Rikse Musal Bayramovi, Azerbaijani, Pirveli Raundi. Ibrudzian. Nahod, Batumi fight. Academis, კიდევ ერთი მებრძოლი და წარმატებული უსურვოთ გოჩა შაინიძეს ჰარუთიუნ ჰარუთიუნიანის წინააღმდეგ. იმედია რომ გოჩა მეორე ბრძოლასაც გამარჯვებით დაასრულებს. საკმაოდ კარგი შაბათი დაწყებული ვარ გოჩა იჭიდა ამაში ვარ 100% დარწმუნებული. ალიშან ჩახაევს მოუგო თურქს GFC 17-ზე. შევა ეხლა მალე შევა. ნუ ფეხი საკმაოდ კარგია და ესეც არის კი ბატონო. და კონტროლებს ეცდება მერე რა თქმა უნდა დარტყმების შესრულებას აქ სომეხს მე მგონი გაუჭირდება ასეთ მომენტებში გაუჭირდება შაინიძის წინააღმდეგ იმიტომ რომ გოჩა ძალიან აქ სამკუთხე ძალიან ცუდათაო ძალიან ცუდათაო კარგად კრავს მაგრამ ჯერჯერობით ცუ სიტუაციაშია ჯერჯერობით უძლებს
Шайнидзе ძალიან ცუ სიტუაციაშია შაინიძე. ეს არის. აბა ნახოთ. ტკივნეული მახჩობელა. ჯერჯერობით კარგად არის კოჩა თითქოს მაგრამ კარგად დაიცვა თავი აქ და აი რამდენი ხანი შეძლებს ასე მდგომარეობაში თავის დაცვას. სომეხსაც კარგად აქვს ეს ყველაფერი უბრალოდ. კარგად უჭირავს, ძალიან კარგად უჭირავს სომეხს. Წამოდგა, წამოდგა და გამოიტანოს ხელი ჩაინიძე. არ უნდა გამოიტანოს ხელი. ო, აქ 1-2 დარტყმა, კარგი იყო, აბა ნახოთ. ადგა შაინიძე. უჭის შაინიძეს, უჭის. მაგრამ რა ვიცი, რა გამძლეობა აქვს ამ ბიჭს. კოჩა შაინიძეს არის, ბრავო. აი, ახლა კარგად თავზე უნდა დაახო. აბა შაინიძე, აბა ნახოთ ახლა, რა სიძავს დააგდო კიდევ. კიდევ ერთი. შაინიძე არის, თავზე უნდა დაახეთქოს. თავზე უნდა და აი ესე კარგი, კიდევ თავზე. დაუხეთ კარგ ცხვირი. ცხვირი თუ წარბი ვერ ხედავთ კარგად. კოჩა, კარგია შაინიძე, კიდევ ერთი. საოცარი შესანიშნაობებს აკეთებს და სომეხი გაიტიშა. გაიტიშულია. გაიტიშულია სომეხი. Руслан Болкваძემ ერთხელ თქვა რომ მე ჯოჯოხეთიდან დავბრუნდიო და დაახლოებით ეს სიტუაცია იყო. გაკუდული იყო თითქოს შაინიძე, მაგრამ არ ვიცი. საოცრება გააკეთა გოჩამ და ბრაო შაინიძეს საოცარი გამარჯვება. სომეხ მებრძოლს ჰქონდა ძალიან დიდი უპირატესობა. არ ვიცი. სომეხ მებრძოლს ჰქონდა მისა ძალიან დიდი უპირატესობა. მეგონა რომ აი უკვე დამთავრებული იყო ყველაფერი. დაბრუნდა გოჩა შაინიძე, დაბრუნდა. ამ ბიჭს აქვს ძალიან დიდი მომავალი და GFC 17-ზე მისი და თორნიკე გიგაურის დებიუტი დაიწყო, შედგა და გძეიგება შესანიშნავად GFC-ზე მაგრად. ბრავო. ბრავო, ბრავო გოჩა შაინიძეს. ძალიან მაგარი ბიჭია. პირველი რაუნდში გამარჯვება მივუწოდ. წითელი კუთხე გოჩა შაინიძე საქართველოს. საშუალო წონითი კატეგორია ლურჯი კუთხე შაჰრამ ჰაღი. ახლა ოქტაგონზე და ეს გახლავთ შაჰრამ ჰაჯი ირანი. მეინკარდის პირველ რიგში საინტერესო ჩეხო და ჰაჯის რეკორდი 4-3 მარცხია. ზურაბ ფიცხელიანი ჯიუციზე და მისი მოწინააღმდეგე ზურაბ ფიცხელიანი ძალიან კარგი ახალგაზრდა სპორტსმენი გიგა ყუხალაშვილის
მოწაფე გიგა ავარჯიშებს მას ფიცხელიას 2-2-ში ვარჯიშობს ფიცხელიანი რომელიც GF 16-ზე სამი ბზოლა მოიგო ფორტიში ზეთი ბატონო GF 16-ზე რინატ რიზმანს მოუგო ხოლო GF 17-ზე კარიმ ჩაუჩი პირველივე რაუნდში წუცა და 11 წამში დაამარცხა ეს ბათუმურ შოუზე Shahram Haji უფრო მეტი ბზოლავს ჩატარებული მაგრამ ეს ზურა ფირცხელიანია და უფ დაძაბულობა მატულობს კომბინაციას უახლოვდებით ეს ბზოლა როგორი გადასატანი იქნება და პლუს ამას რაული თუ თარაული ოგერდან ვიეირა ტენორიოს წინააღმდეგ ჯერ ფირცხელიანი შოუს ველოდებით და მერე უკვე თუ თარაულის დაპირისპირებას არის ძალიან მაგარი შეხვედრა იქნება და იმედია რომ სიამოვნებას მივიღებთ თევადონ დაპირისპირებისგან ამ შეხვედრისგან კონკრეტულად და მე რა თქმა უნდა უკვე რაული თუთა რაულის ძალიან მაგარი ჭუმი ზურა ფირცხელიანი საკმაოდ კარგი ბიჭი პერსპექტიული ახალგაზრდა ისიც მებრძოლს ლურჯ კუთხეში ასაკი 32 წლის ზონა 77 კილოგრამი 100 გრამი სიმაღლე 175 სანტიმეტრი პროფესიონალური რეკორდი 4 მოგება 3 მარცხი წარმოადგენს ultimax fight club ირანის 4 მოგება შაჰი შაჰრან ჰაგი ფიზიკურად არ გამოიყურება ცუდად წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში ასაკი 22 წლის ზონა 77 კილოგრამი და 100 გრამი სიმაღლე 180 სანტიმეტრი პროფესიონალური რეკორდი 3 მოგება 1 მარცხი წარმოადგენს კლუბს ბარიორს თბილისი საქართველო ცალკა ზურა ფიცხელიანი რეფერი რინგზე სულეიმან ალმუდაიანი კუვეითი პირველი რაუნდი აბა წავიდა შეხვედრა ფირცხელიანი თუ შაჰრამ ჰაჯი წნარად უნდა წაიყონოს წარმართოს ჭიდობა უბრალოდ ბრძოლა მერე ვნახოთ უკვე აი შაჰრამ ჰაჯის თავიდანვე პირველი ასე აქტიური დარტყმა ფირცხელიანის პასუხიც ალბათ ცოტა ხანში იქნება ო ესეც კარგი დარტყმა იყო აუ გიგა კუხალაშვილი ხმა გავიგეთ რომ არ იჩქარო ზურაო არ არის საჭირო აღელვება და პირველი ფეხი კი იყო. აი გაიცვალა უპასუხო ირანელმა და აგრესიულია ირანელი. ჯერჯერობით ეს დაზურვითი სიტუაციაა მაინც. აი დაძლევს უკვე ფიცხელიანი. შევიდა. კარგი გადაყვანა იყო. გადაიყვანა ირანელმა. აბა ნახოთ ახლა. აი კარგად ჩაარტყა იდაყვები. კარგი იდაყვები იყო. ირანელმაც კარგად დაარტყა მე. დაიცვალა დარტყვები. წავა ზურა, არბანი. წავა ბრა, წავა. ხელსაღებას ძილობს. გამოვიდა ირანელი. აკონტროლეს მოარტყა რამოდენიმე ზურას კიდე მოარტყა. საკმაოდ ძიმე ხელები აქვს ირანელზე. და აბა ნახოთ თუ მოახერხებს ამას არა გაუჭირდა მაინც ეხლა ფეხზე გადავიდა ზურგი არ უნდა მიცეს არანაირ შემთხვევაში ფიცხელიანმა მოწინააღმდეგეს კარგად გამოვიდა სიტუაციიდან აბა კარგი მოჭიდავია ირანელი ასე ჩანს ნახოთ აბა აი რაო გესმის იქ რუსლან ბოლქოძის შეძახილებს ზურგს მოხსენსო და ნახოთ აბა კიდევ ერთი წევა აი გამოსვა შე
თავი ძალიან მოღუნულია კუნხლი. ხელის გამოძრობა ცდილობს. კარგად აიღო აქ ხელი კიდე. ხელი კარგად აიღო, მაგრამ აი მე მალე ვეაშობინებს ირანელს. თვითონ დაიღალა ირანელი. ხო, ირანელი მოეშვასავით, აბა. დაიღალა თვითონ ირანელი. აბა ვნახოთ. ზურამ უნდა შეუტიოს ახლა. Zura una șeuta. Ara, ara, ese peșii ce s-au ținut da. Ia, șoriden moikini a kiseria ugo, magram. Dadlilia gaus. Ai cargat aigo, cargat aigo, zan cargat. Gamoita, mai mare gamoita, Iranelba, saputeli șeitreba. Ise xelze gadadis. Qola, qola mtsdeloba aqs sakmaud, ise tsainteresso. Ise vadga. Dadlilia Iranelba. Ai suda gamoiqenes pirtsxeli ema akhla. Aba unakhot. Pehi. Ba, rats, Mishan, titkos ai gaitishasavit. Iraneli ai satskis tsotebina. I zuram una mi da pressingos autsileblat. Ai sutka uchirs upe iranels. Aba unakhot. Ai, ai, tipo zala agar shercha iranels. Aba unakhot. Magram khets mayts iknes, ai mzimet iknes. Kargad iknes, kho. Mzimet iknes, erts iknes, magram mzimet iknes. Zuram ekham subukat ai. Ese datko, kargio, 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 ese datko. Una etamashos ekhla ai. Na bona khot iraneli. Er dartqmashi zuram ar una chados tseli zala, imitoro uchis uke iranels, uchis da isev amastilos, ai sheslas. Kargio, kargio mkhlia, chamieri. Kargio sheleba gamioneba. Khvizit kiva, zalyan kargia. Mesime, kargia, meotkhe tsorzeboda, tsotatiats da es meotkhe dapsa. Sheizleba, sheizleba da pirisheba. Sheizleba da pirisheba. Pirtskhaliani agzelebs aem shows. Aba unakhot. Sheizleba da pirisheba, mukhli una ikhmaros. Kide ert sheizleba. Zuram una da atrialos ekhla uchis, uchis, uchis iranels. Uchis iranels 20 tsamia darchenili. Da atrialos shesasargeblo. Da iqone raundi shesasargeblo. ეს კარგი დარტყმა იყო. დარტყმა იყო, კარგი დარტყმა იყო ძლივს და სინანელი ფეხზე. ერთი მარტყმაც არის ალბათ საჭირო ახლა. წამები ხარჩება, შეიძლება პირველი რაუნდი მაინც დასრულდეს. კი, მოესწრო. მოესწრო პირველი რაუნდი საინტერესო იყო. ბრაო ფირცხელიას. ბრაო ფირცხელიას. ბრაო ფირცხელიას მე რა უკვე ძალიან კარგი იყო ეს სტარტი. ბრაო კარგ ბძოლას თავი. მადლობა. ყველა ვარიანტი უბრალოდ ირანელი მიშა თითქოს რაღაც აი ძალა გამოიცალა, ო, ესეთ სიტუაციაშია და ნახოთ აბა დაიცალა და საინტერესოა საჯემავის მიანიჭეს პირველი რაუნდის გამარჯობა, იმიტომ რომ ირანელი ფლობდა უპირატესობას და პირველი რაუნდის შედეგები საინტერესოა რამდენად. მოს საინტერესო იქნება ხა ზურა მეორე რაუნდში და დაიწენოს და თავის თავსაც უნდა აჯობოს და ყველა ფრთას და უნდა მოახერხა ირანელმა უნდა აი მაგრამ უჭირს, მაგრამ უჭირს ირანელს. ეს არის ახლა მთავარი და საინტერესო. შეძლებს თუ არა ირანელი? გიგა კუხალაშვილი საკმაოდ გამოცდილი წვრთნელი, მებრძოლი თავის დროზე. გამოცდილება, მებრძოლი ძალიან მაღალი დონის მებრძოლი იყო. წვრთნელი ძალიან შესანიშნავი და ძალიან მაგარი წვრთნელია, მაღალი კლასის წვრთნელია და დაწუნებული ვარ ძალიან სწორმიტითებს მიცემდა ახლა ფირცხელიას და მეორე რაუნდი ფიქრობ რომ ზურა აქტიურად მეორე რაუნდს აქტიურად დაიწყებს. აბა ვნახოთ ზურა ფირცხელიანის მეორე რაუნდი. ოდნა ეთყობა დაღილობა ირანელ სპორტსმენს და ეს უნდა გამოიყენოს ზურამ. უნდა გამოიყენოს, უნდა წავიდეს, უნდა წავიდეს. უნდა წავიდეს, წინ უნდა წავიდეს. ეცდება ალბათ ირანელი ისო ფეხში შესვლას. წესით, რადგანაც ჭიდაობით შეიძლება, მაგრამ აი ნახოთ მოძრაობაში ეს დარტყმა კარგია. აი, კარგი იყო ეს ფეხი. ეს დარტყმა კარგია. უნდა მიიღოს. ძლდება სერია დარტყმების, აბა. დარტყმებს უნდა ზურა. დარტყმებით, დარტყმებით, დარტყმებით. ეს დარტყმა კარგია ფეხით. კიდევ ერთი დარტყმა. ხელები შეიძლება. ხელები შეიძლება. კიდევ ერთი დარტყმა. მიიღოს აუცილებლად ზურა. კარგია, უნდა მიიღოს ხელები და დააფინიშებს. დარწმუნებული ვარ დააფინიშებს. ხილად უნდა იყოს აქ. ჭიდაობაში პოულა. სხვა გზა არ აქვს ირანელს ახლა მაქსიმალურად ჩაეწოდოს და დავასვენოთ. აქ და უნდა დავასვენოთ, უნდა დაასვენოს აქ. აძლევს დასვენების საშუალებას ახლა. თქო დგას ირანელი ფაქტია და ფირცხელიანმა ცოტა უფრო აქტიურად უნდა ურთხას მეტოქეს. თუმცა ნახოთ, ზურასაც თავის სტილი აქვს. აი ესე ფეხში, ფეხში კიდევ ერთი დარტყმა, კარგია მუხლი ქვემოდან. კიდევ ერთი მუხლი.
ჯერჯერობით ძალიან კარგად უჭერავს თავი ფირცხელიანს და კარგია. მეორე რაუნდი მიდის ზურას კარნახით. მართალია აი გამოვიდნენ ისევ და აი ხვალ ნახოთ აბა. რა ხდება აქ? რაღაცას ანიშნებს. ვერ აღარ მინდა თუნდაც ხელჩება დაიგო. გაჩერდა ზურა. ზურა ფირცხელიანი შესანიშნავი. რა? კარგია. გამოუშვა დანა. აღარ შეეძლო როგორც ჩანს ირანელს ძალიან დაიღალა. ექიმი ალბათ დროულად არის საჭირო ირანელის დასახმარებლად. ესეთი რამ პირველად მოხდა ხო? მე მგონი ჯეფს აღარ მინდა ბრძოლა. მე ფიქრობ ღვიძლიდან ღვიძლს ამერ დაწყები გაატარა და ღვიძლი ხო არ ეთქინა დაღლი. იმდენჯერ დაარტყა. შეიძლება დაღლითაც დაიღალა. იმიტომ პირველ რაუნდში საკმაოდ დიდი ენერგია ჩადო ირანელმა მებრძოლმა. აი აჩერებდა ზურას და საჯმა ვერ დაინახა. მეორე რაუნდში გამარჯვება მიულოცოთ. წითელი კუთხე ზურა ფირცხელიანი საქართველო. ზურა ფირცხელიანს მეტოქე უბრალოდ დანებდა. მადლობა გადავხადო გიორგი კამოლაშვილს, იმიტომ რომ ძალიან კარგი ორგანიზება გაუწია ამ შეჯიბრს და ამ ტურნირს ზოგადად. მადლობას უხდი ასევე ჩემ გუნდს 2-2 თბილისს, 2-2 რუსელებს გაუმარჯოს. და დიდი მადლობა მინდა გადავხადო ყველას აქ დამწერ საზოგადოებას. მიულოცოთ გიგა კუხავაშვილს, ზურა ფირცხელიანს მიულოცოთ მეოთხე გამარჯობა კარიერაში და გაათამაშეთ ეს რეკორდი 4-4-ზე. ასეთი ამბები ჩვენ სპონსორებს. სპონსორი გენერალური სპონსორი ახალი ფეთი. სპონსორები ქალაქ თბილისის მერია და ვიტამინი G. ტურნირის მხარდამჭერები საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო. საქართველოს შერეული საბრძოლო ხელოვნებების ეროვნული ფედერაცია, დაცვის კომპანია ვიქტორია სეკიურიტი და მატრიქს ფიტნესი. ნახოთ მოკლედ როგორი იქნება ჭუბი. და ბოლოს მეათე ბრძოლა, დღევანდელი საღამოს კულმინაცია, სრული სიგიჟე, სატიტულო ბრძოლა სუბუკ წონით კატეგორიაში. ლურჯი კუთხე, ობერტან ვიეირა ტენორიო. ვცლად თქვათ ბრაზილიელზე, მიშა ძალიან ბევრი გვაქვს სასაუბრო. ევროპა ბეთი წარმოგიდგენთ MMA. ობერტან ვიეირა ტენორიო, ბრაზილიელი მებრძოლი, რომელსაც კარიერაში 84 ბრძოლა აქვს ჩატარებული. მან 32 შეხვედრა მოიგო და 11-ჯერ გამარცხდა. ერთი შეხვედრა იყო ფრე. ტენორიოს ბოლო 4 ბრძოლა მოგებული აქვს და ქამრის მოსაგებად გააკეთებს ყველაფერს. მაგრამ GFC-ის კულმინაცია იმიტომ არის ახლა, რომ რაული თუთარაული გამოვა ოქტაგონზე და ეცდება დაიცვას ქამარი, შეინარჩუნოს ქამარი და გააკეთოს მაქსიმუმი იმისთვის, რომ ქამარი დატოვოს საქართველოს. ჩვენ ამისთვის მზად ვართ. ცოცხალი ლეგენდა რაული თუთარაული ქართული MMA-ის, ქართული MMA-ის, ისა ამისთვის შეგვიძლია თამამად. მათი რეკორდი ორივეს ერთად ჯამში აღებული. ეს არის ძალიან დიდი ციფრი და ამ სპორტსმენების როგორ მაღალ დონეზე 80 ბრძოლა საერთო ჯამში. ეს არის ძალიან დიდი ციფრი. ორ ადამიანს აი ახლა გამოტარება და გატარება ოქტაგონზე ის ორი ადამიანი გამო, რომელსაც კარიერაში ერთად აქვს 80 ბრძოლა ჩატარებული და წარმოუდგენელად მაგარი შედეგია. წარმოუდგენელი ციფრებია, წარმოუდგენელი და დღეს რაული ამ საღამოს დარწმუნებული ვარ, დააბირბინებს ლამაზად
და ყველა ქართველ მაყურებელს, ქართველ გულშემატკივარს ამ სპორტის, არამარტოა სპორტის, დღევანდელ დღეს გვაჩუქებს ყველას. მე 3 სიმედი მაქვს. ქართული MMA-ის ცოცხალი ლეგენდა. 30 მოგება, 6 მარცხი, რაულ თუთარაული. რაულ თუთარაული! და მთელი დარბაზი ფეხზია. სვანოვად ამბრძოლის ხილვა. მე მგონი რომ არ გამოვა. რაულ თუთარაული იომებს და იბრძოლებს ბოლომდე. Centrum, ჩვენი სპონსორი არის კომპანია გენერალური სპონსორი ამ ღონისძიების ევროპა ბეთი და აი ამ სატიტულო შოუს კიდევ ერთხელ ხალხის გიორგი კაბულაშვილი ვიდეო ჩაწერა. კამარი არის ახალი. აი ეს კამარი იქნება ახალი რაულისთვის. ის კამარი დარჩება რაულს, აი ეს პირველი მოგებული კამარი და ახალი კამრისთვის იბრძვის რეალურად. კამარი დასაცავია, GFC-ის ჩემპიონობა დასაცავია და რა თქმა უნდა, ეს გამარჯვება იქნება ამ საღამოს მაგარი კულმინაცია და ამისთვის ჩვენ მზადვართ. კი, და გიორგი კაბულაშვილი უკვე ხედავთ რაულის კუთხეში. სხვანაირად წარმოუდგენელია, რადგან ძალიან ძლიერი მოწინააღმდეგე ხავს რაულ თუთარაულს, საკმაოდ არა, აი ძალიან დიდი გამოცდილებით ბრაზილიიდან და ყველას კარგად მოგეხსენება ვაკო ბრაზილიელები, როგორი მებრძოლები არიან, რა ხარისხი აქვს მათ და საერთოდ აი ბრაზილიაში ეს სპორტი ყავის როგორც ფეგბურთში. ჯიუჯიცუს დამსახურება ეს ყველაფერი. უმაღლეს დონეზეა MMA-ი, ძიფასო მეგობრებო. ტიპტაურია იქო დიდი ჩხუბი გვეოდება, დიდი ჩხუბი ჩვენც შეგვიძლია კიდევ ერთხელ ვთქვათ რომ თუთარაული თუ მოიგებს ამ ბრძოლას ეს იქნება მისთვის კარიერაში 31 გამარჯვება და სხვადასხვაის მიშა ორივე მებრძოლს ამ დროისთვის აქვს 4 შეხვედრიანი მოგებათა სერია. რა თქმა უნდა, მაგარი შედეგია. რა თქმა უნდა. ორივეს აქვს 4-4 ბრძოლა მოგებული ბოლო პერიოდში. რაული თუთარაული იბრძვის იმისთვის, რომ გახდეს GFC-ის ჩემპიონი, კიდევ ერთხელ შეინარჩუნოს კამარი GFC 18-ზე ობერდან ვიეირა ტენორიო, ბრაზილიელი სპორტსმენი მისი მეტოქე. ორივე მებრძოლს ერთად აქვს 80 ბრძოლა კარიერაში ჩატარებული. ეს არის წარმოუდგენელი ციფრი. კამარი კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ახალი დამზადებულია ეს გიორგი კაბულაშვილი და ანონსა და კამარი უნდა დარჩეს საქართველოში. ობერდან ვიეირა ტენორიო, რაულ თუთარაული, ძალიან მაგარი შეხვედრა და როგორც აღნიშნეთ, 80 ბრძოლა აქვს ორივე მებრძოლს ერთად ჩატარებული. ევროპა ბეთი წარმოგიდგენთ MMA საერთაშორისო ტურნირი თბილისში. რაულ თუთარაული GFC-ის კამრის მფლობელია. და მის დათმობას არავისთვის აპირებს. ვოლოდინი რა თქმა უნდა ისევ არის გამარჯვების ჟინი, ისევ ის მოქს ერთხელ კი რა თქმა უნდა მომიწოს იგივე იქნება. გულშემატკივარს რა თქმა უნდა ისევ პირდები საინტერესო ბრძოლას, მე მზადდა 5 რაუნდი იყოს სისხლიანი. ნახოთ მეტოქე როგორ გამიძლებს. ორგანიზაციის მთავარი ტიტული რაულმა ყაზახი ადილ ბარონბაიევის დანოკაუტების შემდეგ მოიპოვა. და მის დაცვას გამოცდილი ბრაზილიელის ობერდან ვიეირა ტენორიოს წინააღმდეგ ეცდება. ჩემზე გამოცდილია რეიტინგით, ჩემზე დიდია რა თქმა უნდა ეს ასაკით, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა, დიდია პატარა აქვს ჩემზე გამოცდილია, ჩემ წინ ვინც მოდის, ყველა უნდა დავამარცხო. ეს არის ჩემი ერთადერთი გზა და ხედვა. აქ დარბაზის სიყვარული უნდა დაიმსახურო. აქ ყველაფერი ოქტაგონზე წყდება. ფანების ფავორიტი სხვანაირად ვერ გახდება. წარმოგიდგენთ მებრძოლს ლურჯ კუთხეში. ასაკი 35 წლის
წონა 70 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 170 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, 32 მოგება, 11 მარცხი და 1 ფრე. ბრაზილია, ამაპა, ობერტონ ვიერა ტენორიო! წარმოგიდგენთ მებრძოლს წითელ კუთხეში. ასაკი 30 წლის, წონა 70 კილოგრამი და 300 გრამი, სიმაღლე 170 სანტიმეტრი, პროფესიონალური რეკორდი, 30 მოგება, 6 მარცხი. წარმოადგენს გურამ ფაით კლუბს, საქართველო, თბილისი, თუთელაული! რეფერი რინგზე ვუსალ ბაირამოვი, აზერბაიჯანი, პირველი რაუნდი! არიჩქაროს, არ უნდა იჩქაროს, არა ასაჩქარო არაფერი. აქ კარგია, მუხლი უნდა ამუშაოს, მუხლი შეიძლება. ფეხი გამოაცალოს ნელ-ნელა. აბა ნახოთ. არაფერი არ არის აქ საჩქარო, გაიცვალა. კარგად მოარტყა ისევ რაულმა. კარგი დათმაიყო. შვიდათ, სიმშვიდეი, მოხდება. ყველა დარტყმა ხდება სიმშვიდია საჭირო, ყველა დარტყმა ხდება, სიმშვიდია ძალიან მურტალი ბრაზილიელია. მოარტყა აგრაულებს ძიმე დარტყმები. აქ უნდა მოატყოს, ერთი უნდა მოატყოს, ფეხში შეიძლება, ლოკი შეიძლება. კიდევ ერთი დარტყმა, მიშა უნდა გააგზავნოს ეს სერია. ოშერია უნდა გააგზავნოს. ესე უნდა გააგზავნოს, მიშა. რაულ არიჩქარო, არაფერი არ არის საჩქარო. შესანიშნავად მიყავს ბოლა რაულს. მოგეხსენებათ, რომ ფინალურია. არა, სიჩქარე, ძალიან ძიმე დარტყმები გაატარა. თუმცა იმედია, რომ რაული პირველი რაუნდში შეგეძლოს გამოდგეს. შეიძლება ერთი ლოკი შეიძლება. ჯერჯერობით ბრაზილიელი საკმაოდ პასიურია. აი, ახლა იქნიოს, მუხლი შეიძლება. დარტყმები. კარგია, გადაიყოლა აქ კონტროლი. შესანიშნავია. 2-20 ნახევარზე მეტი დრო არ დაჭერილი. ცოტა დასვენება რაულსაც ჭირდება, რა თქმა უნდა. კი, რა თქმა უნდა, ვაკო, რა თქმა უნდა. ახლა იდაყვებით მუშაობა შეიძლება და აქ ბრაზილიელს ნოქსი. ხელი უნდა გაუთიშოს, ხელი უნდა გაუთიშოს, არაფერი. არაფერი კარგია, საკმაოდ დიდი ენერგია წაიღო ამ გრძელდება ეს. თუმცა 2 წუთ ნახევარ საკმაოდ. იმიტომ რომ არაფერი არ გაუკეთებია ფაქტობრივად ობერდან ვიერა ტენორის ძირთან თავში ჩავდა და აი ეს მომენტი შეიძლება კარგი გამოდგეს. აი ახლა თუ გამოატრიალებს და შეიძლება მე დარწმების სერია. არ უნდა იჩქაროს, ეხა საჩქარო არ არის არაფერი. უნდა ისუნთქოს, უნდა დაისვენოს რაულმა. აი ესე უნდა გაერთოს. აი ესე კარგი იყო ეს იდაყვი. კარგი იყო ეს იდაყვი. გძელდება ჩხუბი, აკონტროლებს, მაგრამ როგორი გამძლეა ეს ბრაზილიელი, აი როგორი გამძლეა. როგორ რა დარტყმებს გაუძლო უბრალოდ, აი წარმოუდგენელია. ხელსაც კარგად უშავს, აი ფიზიკურად ძალიან. აი აქ თუ ერთი გადმოიწვია და მიწაკეთებია. კარგი დარტყმები, კარგია ყველაფერი. არ ჯობერდა გამძლეა ეს ბიჭი, გაუძლებს დარტყმებს და რაულმა უნდა გადაანაწილოს, არ უნდა იჩქაროს თავის მომენტს და დაელოდოს. პარტერში კონტროლი საჭიროა, პირველი რაუნდი ჯერჯერობით კი არ მიმდინარეობს რაულის უპირატესობით, აი ეს დარტყმები.
კიდე და კიდე კიდე იდაყვებით მუშაობ იდაყვებით მუშაობ დაუტეხა უკვე სისხლი გაზდის თავი აკეთე ბრაზილიელს თავი გაუტყვა ხელი არ მიცე რაულ არა არ მიცე ხელი ხივად თავი გაუტყვა ბრაზილიელს ხას კარგია ხას ვეღარ გაუტყვა შოუპოვარია გრძელდება თუ თარაული ზიარი შემიდა ერთი და შვიდა წყნარი უნდა გამოიყენოს მიშაია აქ გარტყმის სერია და დამთავრდება ყველაფერი შეიძლება პირველივე რაუნდში დამთავრდეს ყველაფერი მიშა და კიდევ ერთი დარტყმა კიდევ ერთი მიდი რაუნ ძალიან ცოტა დრო რჩება რაუნდის დასრულება თუ თარაული გარტყმა და მომავალი და გააჩეროს დრო უნდა გააჩეროს არბიტრის ხუბი თავი გაუტყა უძიმასი დარტყმები არჩევდება ჩოტა რაული არ გაჩერდე დამთავრება შესაძლებელია 22 წამია ჯერ კიდევ არის დრო დაისვენე დაისვენე ჯერ კიდევ არის დრო თუმცა დაისვენე უნდა დაისვენოს კი ბატონო უნდა დაისვენოს აუცილებლად უნდა დაისვენოს იმიტომ რომ 10 წამია დარჩენილი აუცილებლად უნდა დაისვენოს რაულმა პირველი რაუნდი იყო ძალიან მაგარი რაუ განადგურა პირველ რაუნში მოწინააღმდეგე რაულ თუ თარაულმა შესანიშნავი იყო თუ თარაული და პირველი რაუნდი რაულის გამარჯვებით სრულდება რაო კარგი იყო ბრაზილიელთა თუ თარაული ბრაზილიელის სისტემის არის მეფერი კარგია განადგურა პირველ რაუნდში დაპირდა ჩერო იქნება სისხლიანი შოუა ფაქტია რომ ეს სისხლიანი დაპირისპირება არის რა გაუძლო ბრაზილიელმა ვაპო რა რა ეს არის ჩერო ბიჭო ფალევაში გაზრდილი ბიჭი რომელიც მოპედა ბრაზილიელები აი ძალიან შეუპოვა ძალიან მაგარი აი გარი ფავლოში ფავლოში გაიძლები ეგარი რა გაჭიროებს გაუძლოს ძალიან მაგარი სპორტმენია და რაუმა სწორედ ეს აღნიშნა რომ მე ძალიან ბედნიერი ვარ იმით რომ ის ჩემ გამძლოს დათანხმდა მიუხედავად იმისა რომ წონა ვერ ჩააბარა ეს არ გვითქოს ჩემ ძოლის დასაწყისში 3 კილოგრამი იყო 2 თუ 3 კილოგრამი ჩააბარა და ვაკვე ეს ერთადერთი შემთხვევა რა საქართველოში ყოველთვის ჭირს რაულისთვის მოწინააღმდეგის პოვნა გიორგი კაბულაშვილი ყველაფერს აკეთებს რამდენი უარი მოხსლია აი უძლიერესი სპორტმენები არ თანხმებია რა თქმა უნდა გარამარტო საქართველოში სა ჩვენ გვიჭის პოვნა ACA-ში მეორე რაუნდი ბელატორს ველოდებით და ბელატორში არავის არ უნდა რაუნდა ბრძოლა იმედია რომ მალე მოგვარდება ეს პრობლემა და რაული აი აქ ჯერ ქამარს მოიგებს და დაამთავრებს ყველაფერს აი მეორე რაუნდი იწყება არ უნდა იჩქაროს რაულმა არ უნდა იჩქაროს არ უნდა იჩქაროს ფეხებს ყურადღებით ყურადღება უნდა მიაქციოს ფეხებს კარგი იყო კარგი იყო მარჯვნივ მარცხნივ უნდა იმოძრაოს მარჯვნივ მარცხნივ უნდა იმოძრაოს ისე აი ესე მარჯვნივ მარცხნივ მარჯვნივ მარცხნივ მარჯვნივ მარცხნივ არ ჩერდება თუ თარაული და ეს კარგია თვითონ თავისხრივ მეტოქეც რა თქმა უნდა წნეხში ხავს აი ხო ხელი შეიძლება გაუტაროს ეხლა რა მარჯვნა ხელი კარგი იყო მოხდა შეიძლება შეიძლება კარგია ზურგით არის მეტოქე უნდა გამოიყენოს ზურგით უნდა აუღოს ზურგით არის მეტოქე და უნდა გამოიყენოს ეს უნდა გამოიყენოს ეს უნდა გამოიყენოს ან გაგუდა შეიძლება წავიდა გაგუდაზე წავიდა უნდა ხოთ აი ისა უნდა გაიგუდოს ჩვენს დარტყმის სასრულებს გაგუდაზე წავიდა და ძალიან ცოტა დრო რჩება რა იქნება დაავთავოს ეს ყველაფერი ახლავე ახლავე უნდა დაავთავოს ეს ყველაფერი არა გაუძო კიდე დაწყებია საჭირო აქ დაწყებია საჭირო რომ ამდენს გაუძლო ამ ბრაზილიელმა მოკლედ აღარ ვიცი უკვე ჯერჯერობით ძალიან კარგად გას ისე ბრაზილიელი თავს ინარჩუნებს მაგრამ რაული ფორმაშია წყნარად მშვიდა არ არის აღელვება საჭირო დარტყმების სერია იქნება რა თქმა უნდა და შეიძლება რაულმა ის აღნიშნა რომ მე 5 რაუნდისთვისაც დაძვარო ასე რომ პრობლემა არ არის კარგად დააწვინა აქ აი შესანიშნავი ძალიან მაგარ პოზიციაშია რაული აი აქ შეიძლება დასრულება აი აქ შესაძლებელია დაასრულოს თავს იცავს რა თქმა უნდა ბრაზილიელი რაული კიდევ ერთი დარტყმა არ ძალიან რთულ მდგომარეობაშია და გამოაწევინოს ფეხები და გამოაწევინოს ფეხები და გამოაწევინოს რაულმა ეთამაშება ეთამაშება იდაყვები იდაყვები როგორი ძიმია ეს როგორი ძალიან რთულია უკვე ბრაზილიელისთვის ბერდან ვიეირა ტენორიო რაულ თუთარაული ბძოლა გრძელდება თუთარაულის კიდევ ერთი დარტყმა ვერაჩერებს ჯერჯერობით ნახოთ აბა ორი გიცხელობა აი ახლა გადმოუტრია და რაულ კიდევ გვინდა ეს არ გვინდა ეს არ გვინდა რაულ ფრთხილად ეს არ გვინდა რაულ აი აქ აქ არა არ გვინდა ფეხები უკან ფეხები უკან რაულ ფეხები უკან მაქსიმალურად ფეხები უკან მაქსიმალურად მაქსიმალურად აი ესე კარგია ამ უნდა მოუარეს და დარტყმები აქ საჭირო რამოდენიმე დარტყმა არის აქ საჭირო
ძალიან ცუდ მდგომარეობაშია ობერდან ვიერა ტენორიო. აი აქ ისერ თითქოს კარგათ აუღო, კარგათ აუღო. კარგათ აქ აღებული. კონტროლს არ კარგავს. არა ხელებზე იმუშავება მაინც. არა, არა, არაძლევს, არაძლევს საშუალებას. კარგად უჭირავს ის მიშა. მაინც დაწინა და აი აქ აქ შეიძლება. აქ შეიძლება. დაგუდო და დამთავრება. დაველოდოთ, აბა. საინტერესოა რა ხდება, ამიტომ შეიძლებაოდა. დავტავდა, დავტავდა, გააჩერა ბძოლა, გააჩერა ბძოლა, ხო? არა, გააჩერა ბძოლა მე მგონი. შეეშალა აქ საც, არა, კარგად იყო. კარგად იყო საც შეეშალა. არბიტრი შეცნობა, ეს შეიძლება არა, არ ხდება, მაგრამ დაუშვით ამ შემთხვევაში გამონაკლისი, რადგან რაულია. დააწვინოს უნდა და დაკმები უნდა განახორციელოს ახლა. რამოდენიმე ძლიერი დარტყმა და დარტყმულებს საჯი გააჩერებს. აი ეს დარტყმების სერია და აი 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 ისე ძალიან ძლიერიც არა საჭირო. აი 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 მიდი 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 რაულ არ გაჩერდა რაულ და გაჩერებს. კიდევ ერთი დარტყმა თუ თა რაული ძალიან კარგი გაკეთებს სიტუაციას. არ წავიდო და არ წავიდო და იგილეთი რაული კარგად აგზნობს ამ ყველაფერს. აი კარგად თავში დარტყმები და გაუტიშა ხელი. თავში დარტყმები და მეორე დარტყმები შესანიშნავი დარტყმებია. უნდა გააჩეროს რაღაც მომენტში ამ ყველაფერს აკეთებს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი მარტო ხელს იფარებს. უნდა გააჩეროს. უნდა გააჩეროს აქ საჯმა. მეც ვეღარაფერს აკეთებ. უბრალოდ ხელს ვეღარაფერს აკეთებ. თავშიცო. ძალიან დიდ ზიანს იღებს და აქ უნდა გააჩეროს. დარტყმები შეგრძელდება მალე. დარტყმულებული ვარ, დროის საკითხია. სტოპ! გაჩერდა და თუთარაული ჩემპიონია! თუთარაული! კამარი ისევ საქართველოს ჩემპიონია! კამარი ისევ საქართველოს ჩემპიონია! რაული თუთარაულის 31-ე მოგება კარიერაში. აბარა მართლა. შენკენაცოლე რაულ! შენკენაცოლე რაულ! ძალიან მაგარი ჭუბი იყო მიშა. ეს იყო ვაკო, ეს რაც გაუძლო. ბრავო ბრაზილიელს. მადლობა ბრაზილიელს და ბრავო. ხმა აღარ ამაქვს. ძალიან მაგარი ჭუბი უნახეთ და კიდევ ერთხელ მადლობა ამ შოუსთვის ევროპაბეთს. მადლობა გიორგი კაბულაშვილს, შერეული საბრძოლოს ხელოვნებების ფედერაციის პრეზიდენტს. ძალიან მაგარი შოუ მივიღეთ. მიულოცოთ თუთარაულს კამრის შენარჩუნება და ძალიან მაგარი ამბავი. მიიღეთ ძალიან დიდი შემოვლება. ქართველებმა ყველა ბრძოლა მოიგეს. აქ არის ეს კიდევ გასათვალისწინებელი და აღსანიშნავია. ყველა ბრძოლა მოიგეს. და ღმერთო ეს რა არის? რეკორდსმენი 37 ბრძოლა, 31 გამარჯვება. საოცარი შედეგია. ეს არის მართლაც ბრწყინვალე შედეგი და თუთარაულის ბენეფისი დღეს. კამარი რჩება საქართველოსი. კამარი რჩება საქართველოსი. საჩ ეცოდა ინ ბრაზილიელი ვაკო რა. საჩ ცოტა უფრო ადრეც რომ გაეჩერებინა ორთავზო. არანაირი პრობლემა არ იქნებოდა ამის. ეს ხო ძალიან მაგარი ჭუბი მიშა. მიიღეთ უდიდესი სიამოვნება და ფაქტია რომ რაული თუთარაული არის GMC-ის კიდევ ერთხელ ჩემპიონი. უკვე ორგზის გამრის მფლობელი. აი ეს არის მაგარი ამბავი. მფლობელი შესანიშნავი ადამიანი. ქართველი ვაშკაცი. გმირია ეს ბიჭი, ეს ბიჭი არის უნიკალური. 31 მოგება. უნიკალური 31 ბრძოლათი არა, არაფერი აქვს შედა. 31 მოგება აქვს რაულ თუთარაულს და GFC-ის კამარი. ცოტა აქტიურად აგენტებმა ყველამ უნდა დაფიქრდნენ იმაზე, რომ ამ ადამიანს ჭირდება დიდი ორგანიზაცია. GFC-ში გახდა ჩემპიონი, წავიდა რუსეთში, შენ იყავ მაშინ ის სეკუნდანტი, წავიდა რუსეთში და მოუგო მებრძოლს, რომელიც უნდა წასულიყო UFC-ში. მისთვის თავარი ბრძოლა იყო თუთარაულთან თუ მოიგებდა, უკვე გადადიოდა UFC-ში. ესეც არ მი, ამის შანსი არ მისცა. თვითონ ეს კაცი არ მიყავთ UFC-ში და ბელატორში. აი ეხლა ვიძახდი ვაკო, არ უნდა თაი ბელატორში. სატიტულო ბრძოლაში გამარჯვება. მენეჯერებს არა, მენეჯერები ვერ პოულობენ. GFC-ის კამრის მოგება. მეორე რაუნდში მიულოცოთ GFC-ის კამრის ფლობელს წითელი კუთხე რაულ თუთარაული საქართველო. სუპერ ბრძოლა ნახეთ. ნამდვილად დომინანტი კაცი
თავის საქმეში და მადლობა ყველაფრისთვის რა უთავრავს. მადლობა ამ შოუსთვის, წინვარე დაპირისპირებისთვის და შეიძლება თამამად იმის თქმა რომ ეს კამარი არის მისთვის დამსახურებული. გურამ ფაიტმა ყველა ბრძოლა მოიგო დღეს. ილია ქარუხრიშვილის უმძიმესი ბრძოლა გავიხსენოთ. ვეფხის ყავსამა ორი ბრძოლა მოიგო. ბოჭორიშვილის წინვარე კილაული ილეთი სტრაფესი. გიგაურის საწარი გამარჯვება, თუთარაულის მოგება. ვაჟა ციფტაური, გიორგი კაბულაშვილი რა თუთარაული. მისამე ესკი ვაკოკიბიანი მუშაობდი, თქვენთვის დღევანდელ რეპორტაჟზე და მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. გამოიწეროთ ევროპის YouTube-ის არხი და ნახავთ ყველაზე საინტერესო კონტენტს ქართულ YouTube-ში და საქართველოში. საღაოს მშვიდობისა. მოგესალმებით ყველა თითოეულ თქვენთანგას. ყველა თითოეულ თქვენთანგას მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მობრძანებისთვის, ქართული სპორტსმენების გულშემატკივრობისთვის. მართლა მნიშვნელოვანი დღე იყო, მნიშვნელოვანი საღამო იყო. მე მინდა ყველა იმ ქართველ სპორტსმენებს, უცხოელ სპორტსმენებს მიულოცო გამარჯვება, წარმატება და კიდე უფრო წინსვლა და ბევრი გამარჯვებები. მადლობა კიდევ ერთხელ ყველა იმ ადამიანებს, ვინც გვერდში გვიდგას, ყველა ჩვენს გუნდს, ჩვენს კლუბს, საქართველოში ყველა ფედერაციას, ყველა კლუბს აბსოლუტურად, ვინც მიიღო მონაწილეობა. უღრმესი მადლობა თითოეულ თქვენთანგას. კიდე ბევრ ამას გავაკეთებთ. გაიხარეთ, ყველა დიდი მადლობა. რაულის ულოცავ ამ გამარჯვებას, ეს არის ბოლო ამ ორგანიზაციაში, მომავალ წლიდან ამერიკაში. Atención. Se tiene que agradecer. Thank you. A todos. Thank you. Uma honra lutar com o Raul. Eu só quero uma nova oportunidade no evento GFC, ok? შემდეგ ჯეიში უნდა კონტრაქტი და დაბრუნება ამ ორგანიზაციაში, ისევ და ბრძოლა აუცილებლად იქნება ესეც, იმიტომ რომ მართლა ნამდვილი მებრძოლია. ყველა ამოვიდეთ, გადავიღოთ სამახსოვრო ფოტოები, კლუბები, ყველა თითოეული კლუბები და რა ვიცი, სიხარულს საზღვარი არ აქვს, მე მგონი ყველა თითოეულ თქვენთანგასაც, როგორც ჩემსაც. დიდი მადლობა ყველას მობრძანებისთვის მომავალ ტურნირამდე. უღრმესი მადლობა ყველას მობრძანებისთვის და მხარდაჭერისთვის. ახლა კი რინგზე სამახსოვრო ფოტოსთვის.